ჩვენ წინასწარმეტყველებაზე ქონდა თანაწარმოების პრინციპი. ხო, ესე იყო, ვისაუბრეთ გასაგვაკ რელიგია და სახელმწიფო სილაბუსის მიხედვით. ამ თემას მოგვიწევს ორი შეხვედრა დავუთოთ, ანუ ორი ლექცია. ჩემი სურვილი იყო, რომ პირველ ლექციაზე ჩვენ გარკვეული, ვთქვათ, შემზადების პროცესი გაგვივლო, რაღაც მთელი დიდი დეტალური საკითხები გაგვიარა, რომელიც პირდაპირ კავშირში შეიძლება სამართალთან იყოს. ხოლო მეორე შეხვედრაზე ვეცდები, რომ სტუმარი, ვეცდები კი არა, პრინციპში დიდი ალბათობით იქნება სტუმარი, რომელიც თქვენთან ისაუბრებს, ბექამ ინდიაშვილი მინდა, რომ უკვე ამ თემაზე სასაუბროთ. მე მგონი თქვენთვის საინტერესო იქნება, არა იურისტის თვალით დანახული ეს ურთიერთობაც, ბექა თეოლოგია და რა მშობლობა გააჩნია სეკულარიზმის პრინციპს, მათ შორის სახელმწიფოსა და ესე ვთქვათ, სახელმწიფოსთვის და ისევე როგორც ეკლესიისთვის, ამას უკვე სხვაგვარადაც დავინახავთ. ბოთ, ეს მარკერი გვაქვს, ხო, დაგჭირდება. მედია. საწმენდი არა გვაქვს, დაფის თვიცით. კონსტიტუციური სამართალი ნაწილმა ხო გაიარეთ, თუმცა ქახავთ. თუ არც ის არ გაგივლიათ ეს კონსტიტუციური სამართალი, ანუ არც გეკითხებათ ბეთი. მოკლედ, დღევანდელი თემა, რომელზეც უნდა ვისაუბროთ, მჭიდრო კავშირშია, როგორც ადამიანის უფლებათა სამართალთან, ასევე, რა თქმა უნდა, ის არის კონსტიტუციური სამართლის გარკვეული ნაწილი, ესე ვთქვათ. იმიტომ რომ სახელმწიფოს კონცეფციაზე, რომელზეც ჩვენ ზოგადად ვისაუბრეთ და ვკითხო, მისი ფუნქცია ჩვენ დღეს ესე განვიხილავთ, არის წერ ადამიანის უფლებების დაცვა. კონსტიტუციური სამართალი არის, ესე ვთქვათ, ძველად მაგათაც მე რო სტუდენტი ვიყავი, ესე მასწავლე, რომ კონსტიტუციური სამართალი იგივე სახელმწიფო სამართალიო. არა და სამართალში კონსტიტუციური სამართალი გაცილებით უფრო რცელი და მეტია, ვიდრე სახელმწიფო სამართალი. სახელმწიფო სამართალი მისი ერთ-ერთი კომპონენტი შესაძლებელია იყოს, იმიტომ ის უფრო მეტ რამეს მოიცავს, ვიდრე თქვათ სახელმწიფო მართველობის სისტემის შესახებ მოძღვრებებს, ხო? მაგრამ მიუხედავად ამისა, სახელმწიფოს არსი, რაზეც ჩვენ თანხდებით, რომ სახელმწიფო არსებობს, ატომად სახელმწიფო არსებობს, არის ის, რომ დაცული იქნება ადამიანის უფლებები და ამით უნდა ვიხემძღვანელოთ სულ ყოველთვის, როდესაც ჩვენი კურსის მარძილზე სახელმწიფოზე გვექნება საუბარი. აქედან გამომდინარე, კონსტიტუციურ სამართალში იმას ალბათ შეეხებით, ისევ რაზეც დღეს ვისაუბრებთ, იმიტომ ამას გვერდს ვერ ავლით, იმიტომ ეს არის საკითხი, სადაც ადამიანის უფლებათა სამართალი მჭიდროდ კვეთს, ესე ვთქვათ, მჭიდრო კავშირშია ებმის კონსტიტუციურ სამართალს, იმიტომ რომ მიზანი და საშუალება ამ კონტექსტში შეგვიძლია მათი განხილვა. ახლა მე რა მინდა დღეს, ესე ვთქვათ, ავიღოთ საწყის ღერძად, ესე ვთქვათ, ჩვენი ურთიერთობის, ეს არის საქართველოს კონსტიტუცია და საქართველოს კონსტიტუციაში არსებული რეგულაციები, რომლებიც პირდაპირ ან არაპირდაპირ გვაძლევენ საშუალებას ვიმჯეროთ სახელმწიფოსა და ეკლესიის ურთიერთობაზე საქართველოში, მათ შორის შევეხოთ კონსტიტუციურ შეთანხმებას. ანუ ესე ვთქვათ, ეს იქნება საქართველოს კონსტიტუციის მეექვსე მუხლი, ეს იქნება საქართველოს კონსტიტუციის მეცხრე მუხლი, ეს იქნება საქართველოს სახელმწიფოსა და საქართველოს მართლმადიდებელ ავტოკეფალურ სამოციქულო ეკლესიას შორის გაფორმებული კონსტიტუციური შეთანხმება. ამავდროულად ჩვენ ვერ გავექცევით კონსტიტუციის პრეამბულას, სადაც პრინციპებზეა საუბარი ასევე, სადაც გვიწერია, რომ საქართველოს მოქალაქეთა უწევინება, დემოკრატიული საზოგადოების წესწობილების ჩამოყალიბება, ეკონომიკური თავისუფლების შექმნა და სოციალური და სამართლებრივი სახელმწიფოს ფორმირება. აქედან გამომდინარე, თითოეულ მათგანზე, რა კონტექსტია მასა და სეკულარულობა შორის, მიდა პარალელის გავლება. ზოგადად, როდესაც თქვენ
ნებისმიერ ადამიანს ახასიათებთ რაღაც რაღაც ნიშნები აქვს, უ ყველა ადამიანს გვაქვს რაღაც ნიშნები. ხა მე რომ დამახასიათებ ალბათ თქვით რომ ვარ მაღალი, ვარ გამხდარი, ვარ ჭაღარა, ალბათ ძელს ხურსაც თქვით, შეიძლება ღიათად თქვით, მაგრამ გულში მაინც გაიფიქრებთ ესე შემთხვევა. მე რაღაცაა რითაც ყველა ჩვენგანი ვარ და გამოვირჩევით ერთმანეთისგან, ჩვენი კარგით და ჩვენი ცუდით, ჩვენი მოსაწონიდან არ მოსაწონით, ხო? ან მაგრამ ჩვენ როცა სხვები ვახასიათებენ სხვების დანახული თვალიდან, კიდე განსხვავებულად ჩახარ ადამიანები და თვით შეფასება გაქვთ. ზოგიერთი ადამიანი რომ ძალიან მაღალი თვით შეფასება გონია რომ ყველაფერი ისის, ყველაზე მაგარია, ყველაზე კაი ტიპია და სიამოვნებაში გარდა საერთოდაც არ ჩანს ეს თავდაჯერებული იდიოტად შეიძლება წარმოგვიდგებოდეს. ან პირიქით არიან ადამიანები რომ ძალიან დაბალი თვით შეფასება აქვს, გარდა მშვენიერი ადამიანები არიან, ხოც სწორ თავიანთი დაბალი თვით შეფასების გამო ვერ აღწევენ ხოლმე წარმატებას ცხოვრებაში. აი დაახლოებით ესე უნდა შევხედოთ ჩვენ სახელმწიფოებს. სახელმწიფოები გარდა შეიძლება ჩანდეს სხვანაირად, შიგნით იყოს აბსოლუტური სხვანაირი განსა და პირიქით. ჩვენ მაგათაც საქართველოს თუ კი დავაკვირდებით, რომ სახელში გინდა რომ ჯელოთ, ჩვენ მიგვაჩნია ყველაზე მაგრები ვართ, ყველაზე ნიჭიერები. ბაშკაცობა მარტო ჩვენ გვაქვს, ეგეთი განცდები გვაქვს, ხო? მარტო ჩვენ ვართ ეგეთები. მაგრამ თუ კი გარდა შეხედავ ამას, გარდა შეიძლება ჩარვათ როგორც ერთ-ერთ ყველაზე კრიმინალური ერი, იმიტომ რომ მარტო თუ კი უნდა გავიდე ევროპაში, ყველა რაღაცაობაზე ან ფუძობაზე დაიჭირეს, ხო? მაგრამ სინამდვილეში არც ისე ვართ და არც ას. რაღაც საშუალო ვართ. ისეთივე საშუალო ვართ, როგორც ნებისმიერი ჩვენ ზიგლი ყოფი პოსტჩატუდა სახელმწიფო უბრალოდ გაგვიმართა იმაში რომ არანაირი რესურსები არ გვაქვს განსხვავებით აზერბაიჯანისგან მაგალითად და ამიტომ იძულებული ვართ დემოკრატია განავითაროთ. ეს კარგი გამოდება. ამაში გაგვიმართა ნამდვილად. და ჩვენთან რაღაც ეს ძლიერი ფინანსური რესურსები და ძლიერი რაღაც ისეული რაღაც იდეოდენობი თქო ნავთობი რო ქონდეს მაგალითად უ მე რეგენახა ჩვენ ადგილში ვიქნებოდით და რაღაც უნდა საერთოდ არ იარსებოდა ალბათ. ხო შე არ ვიცი. მე მოდა რაღაც ისნა. მოკლედ დღეს დღეობით როგორც ვართ, ეხლა მინდა რომ მოდი ჩვენ თვითონ დავახასიათოთ ჩვენი სახელმწიფო. ეხლა არა საზოგადოება, არამედ სახელმწიფო შევხედოთ კონსტიტუციურ სამართლებრივი თვალსაზრისით. ასეთი დახასიათების დროს, რა თქმა უნდა, ბევრი მეთოდი არსებობს სახელმწიფოების დახასიათების, მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე ვთქვათ, ჩამოყალიბებული მეთოდი, რომელიც შემხვედრია და მარტივად აღსაქმელი, მარტივად დასამახსოვრებელი, არა იურისტ მას რო შეიძლება გაიგოს და დაიმახსოვროს, არის ესეთი. ოთხი კრიტერიუმი, რის მიხედვითაც ახასებენ სახელმწიფოებს. ხო, მაგ გინდოდათ რაიმეს თქმა თქვენ გოდიში ხართ. თემაზე ხო არა? პირველი კრიტერიუმი ეს არის დემოკრატიულობა, რასაც შეიძლება ესე ვთქვა ჩვენ ფართო გაგებით. ისენიეთ, რაც სწორიც არის, მაგრამ დემოკრატიულობა შედარებით ვიწრო გაგებით. მეორე არის სამართლებრივობა. მესამე არის სოციალურობა. ეს ოთხი კრიტერიუმი არის იმისთვის, რომ აი ოთხი ნიშანი მითხარი ადამიანისო, რომ უთხრა ეს ნებაბად სიმაღლე, თმისფერი, თვალისფერი, ესე რაღაც ოთხი ნიშანი. ყველა პირველი ის რომ შეხედავ და გამოარჩევს. აი ესეთ ოთხი ნიშნად შეგვიძლია აღვიქვათ სახელმწიფოდან ურთიერთობაში ეს ოთხი კრიტერიუმი. და რაში რა უნდა მოვიაზროთ და რა უნდა შევაფასოთ რა სახელმწიფოები დავახარისხოთ და რატომ არის მნიშვნელოვანი ჩვენ დღევანდელი თემისთვის ამ პრინციპები ცოდა. კითხვა ხომ არა გაქვს რაღაც მიგონი ვერ წაიგეთ. ოკეი, ძალიან კარგი. დემოკრატიულობაზე როცა საუბრობ, ზოგადად მოიაზრებენ სახელმწიფოს მართვა-გამგეობის ფორმას. ანუ როგორი მართვა-გამგეობის ფორმა არსებობს სახელმწიფოში და იძლევა თუ არა ის საშუალებას, ეგრეთ წოდებული სახალხო სუვერენიტეტი, სახელმწიფო სუვერენიტეტით გარდასაქმნელად. ანუ ჩვენ ვიცით, არის სახალხო სუვერენიტეტი, ანუ ხალხი, რომელიც ცხოვრობს ამ ქვეყანაში, გვაქვს ჩვენი სუვერენიტეტი, ჩვენი ძალაუფლება და არჩევნები არის ის საშუალება, რომლითაც ამ ჩვენ ძალაუფლებას გარდავთქმით ხოლმე სახელმწიფო სუვერენიტეტად. ანუ სახელმწიფო ძალაუფლება, სახელმწიფო სუვერენიტეტი არის ჩვენგანაც წარმოდგენილი. თუ კი ესე ახდება და ჩვენს ნებას, ჩვენს განწყობებს არ გამოხატავს, ბუნებრივია მაშინ სახელმწიფო დემოკრატიულობაზე ლაპარაკი ზედმეტია. აქედან გამომდინარე, დემოკრატიულობა როგორც კომპონენტი სახელმწიფოს
მართლმადიდობის ფორმის და არაზოგადად ლიბერალური დემოკრატია, როგორც უფრო ვრცელი, არის ერთ-ერთი კრიტერიუმი, რაც ახასიათებს სახელმწიფოს დამოუკიდებლობას. ნუ ალტერნატივები რა შეიძლება იყოს, ახლა მოკლედ ვიტყვი და ჩვენ ამ თემებზე მე ცალკე მოგვიწევს საუბარი და ეკავჩერდები. ეს ალტერნატივები არის თქვათი ავტორიტარული რეჟიმი, ან ტოტალიტარული რეჟიმი, ტერმინოლოგიურად მე მგონია არც ისე პატარები ხართ, რომ ამათი ახლა ჭირდებოდეს რა რაზგულისხმობს, მაგრამ ამაზე ჩვენ მე ცალკე გვექნება საუბარი და სხვა დროისთვის ალბათ მეტ დროს დავუკვირდებით. მეორე პრინციპი რაც არის, ეს არის სამართლებრივობა. ხო ჩვენ ხშირად ვსმენია რომ სამართლებრივი სახელმწიფო, სამართლებრივი სახელმწიფო პრინციპი rule of law, რომელიც მომდინარეობს ხო თვითკიდეც მე მგონი ერთ-ერთ წინაშეხვედრაზე ამერიკის დაფუძნებელი მამებისგან, თუმცა მანამდე წვდებოდა მისი ჩანასახები უფრო არა ფორმულირებული სახით, ესე ვთქვა, სხვადასხვა მაგნა კარტა ლიბერატუმი ვახსენებთ, ხო, მასში არის პირველად რაღაც ჩანასახები ეს კანონის უზენაესობის პრინციპის, ანუ სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპის, ჩვენ ხართვა და უნდა აგვერიოს ხშირად კანონის უზენაესობას ან სამართლებრივი სახელმწიფოს ხმარობს ერთი და იგივეა შინაარსობრივად ეს ორი პრინციპი, მიუხედავად იმისა, რომ ტერმინოლოგიურად ქართულში ისინი განსხვავებულად წარმოიქმნის, ხო? Rule of law პრინციპი ნიშნავს კანონის უზენაესობის პრინციპსაც და სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპსაც. ანუ ეს ჩვენთან ორი სხვადასხვა ტერმინი შეიძლება გამოვხატოთ. და ერთ-ერთი საინტერესო ესე ვთქვათ, სამართლებრივი სახელმწიფოსთვის ერთ-ერთი საინტერესო მახასიათებელი რაც არის, ეს არის მე ქვეპრინციპები, რომელიც ჩვენ აუცილებლად ვისაუბრებთ, ეს არის ვთქვათ ესეთი პრინციპი, როგორც არის სამართლებრივი უსაფრთხოების პრინციპი, როგორც არის სამართლებრივი სტაბილურობის პრინციპი, როგორც არის განჭვრეტადობის პრინციპი და ჩვენ ამ პრინციპებზე აუცილებლად ცოტა მოგვიანებით კიდე ვისაუბრებთ. ანუ კიდე გვექნება ცალკე ამასთან დაკავშირებით სამუშაო პროცესი დასამართი. სამართლებრივი სახელმწიფოსთვის არის ორი მნიშვნელოვანი კომპონენტი, რასაც ზოგადად ყურადღებას აქცევენ, ეს არის ერთი სამართლიანი კანონების არსებობა და მეორე არის შეგრუმ ამ კანონების შესრულება. აი თქვენ მაგალითად თუ მე მგონი თუ კი რამე ისეთი თქვი რაც ერთხელ თქვი და ვიმეორებ, შეგიძლიათ შემაწყვეტინოთ, იმიტომ რომ არ მახსოვს რომელ აუდიტორიაში რას ამბობ ხოლმე. იმიტომ არ არავარასი დაგიგმილა წინა მომდიოდი, ხა რომ ესე თქვები უნდა ვთქვა მაინდამაინც ამ აუდიტორიაში და შემდგომზე არ უნდა გავიმეორო. მაგათა ძველ ეგვიპტეში ფარაონებზე თქო იყო ესეთი სწავლებები წერებოდა ქურუმების მიერ ფარაონთა შვილების აღსაზრდელად, ან თავად ქურუმებს რო საკუთარი შვილები აღეზარდათ. და ამ სწავლებებში უთითებდნენ რომ ფარაონები იყვნენ კანონმორჩილები. ეხლა წარმოიდგინე ფარაონი ღმერთი დედამიწაზე და მის კანონმორჩილებაზეა საუბარი, ხო? ანუ როგორ შეიძლება ყოფილიყო კანონმორჩილი? ანუ კანონმორჩილი ამ თვალში სწორედ ამ სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპიდან მომდინარეობს, ხო? კანონის უზენაესობის პრინციპიდან. სამდროში აქ საუბარი იყო ერთადერთ კომპონენტზე და ეს კომპონენტი იყო ის, რომ რასაც ისინი თავადვე გამოცემდნენ კანონის სახით, თავადვე ასრულებდნენ. ანუ ეს არის მეცნიერთა მოსაზრება ამასთან დაკავშირებით. ამიტომ, როცა ჩვენ კანონის უზენაესობაზე ვლაპარაკობთ, პირველი შეხედვით მნიშვნელოვანი საერთო სახელმწიფო რასაც დაადგენს თავადვე შეასრულოს, ხო? ბაი შეასრულებინო ნიძულებით. მაგრამ სახელმწიფო რომ ამას ადგენს კანონს, თავისივე ქცევას მე იმავე მისივე დაწერილს შეუსაბამებდეს ხოლმე. თუ კი ამას არაკეთებს, უნებრივია ის არ ღვევს ამ შემთხვევაში სწორედ ამ პრინციპს. სამართლებრივი სახელმწიფოზე არის მნიშვნელოვანი აი სამართალი, თონ საიდან მოდის სიტყვა, ხო, ალბათ არ დაფიქრებულ ხართ ან არ დაფიქრებულ ხართ. რა არის თუნდაც სამართლის? სიმართლე. სიმართლე არის. სიმართლე და სამართლის ფუძე ერთი და იგივეა, მართი. მართი. მართი, მართი, წორ. მომდინები რო იყოს ლოგიკურად რო მოდის ერთ-ერთი სამართალი. როგორ? ლოგიკურად ვიდეთ, მოდის ერთ-ერთი სამართალი. ანუ ხეთ მე სხვა რამეს ვაუ, უფრო ღმა, ანუ სიტყვა საიდან წამოვიდა სამართალი სიმართლე მოდის მართიდან, ანუ სწორიდან, ხო? ამიტომ ჩვენთან სწორია და მართალიაო ერთი და იგივე გაგებით ხარო, ხო კიდეც? მაგრამ ეს არ არის მარტო საქართველოს მაგათ კანონი სიტყვა თვითონ, ხო? ფუძე, კანონი არის, ესე იგი ძველ რომაული თვარწმები და სწორი ჯოხიდან მოდის. ის ისაც მართიდან მოდიოდა რა, ანუ ჯოხი სწორი ჯოხიდან მოდიოდა. აქედან გამომდინარე, ეს სიმართლე და სისწორი არის გაიგივებული ადამიანებში. ანუ სწორი ქცევა და სიმართლე არის გაიგივებული. ამიტომ სამართალი, რომელიც უმართებულოდ მიაჩნია ადამიანს, ესეთი სამართლის არსებობა თავად უკვე საფრთხე სამართლებრივ სახელმწიფოს. ანუ თუ კი სამართალი არაგაქ ისეთი სახელმწიფოში შექმნილი, რომელიც მართლად მიგაჩნია, ამ შემთხვევაში ბუნებრივია საუბარი იმაზე, რომ სამართლებრივი სახელმწიფოა არ არის სწორი. მაგათ ახლა ჰიტლერ შეიძლება ძალიან ესეთი რა ქვია, კაცრად შესრულებადი და ახსრულებადი კანონები ქონდა მიღებული თავზე, ან საბჭოთა ხელისუფლება გავხსენოთ, ხო? განსაკუთრებით 70-იანი წლების
ბოლომდე კიდე შეიძლება ვთქვათ, როცა კანონები იყო საკმაოდ უხეში, საკმაოდ უფლებათა თვალსაზრისით დამთრგუნველი, მაგრამ კანონები სრულდებოდა, მაგრამ სამართლებრივი სახელმწიფო ვერასოდეს ვერ იქნებოდა იმბრალო მიზეზის გამო, რომ თავად კანონები არ იყო სამართლებრივი, სამართლიანი. მეორე ნაწილი ამ კანონების აღსრულება. ამას ქვია მეორე კომპონენტი მარწესრიგი. ანუ თუ კი ჩვენ აქ დავუყოთ ამას ორ ნაწილად, ეს არის ერთი, თავად სამართლიანი სამართლის შექმნა. და მეორე ეს არის მარწესრიგი. მარწესრიგი არის პროცესი, შედეგი, ესე ვთქვათ, სამართლის კანონის აღსრულების. ანუ თუ კი სამართლიანი სამართალი გაგდა ისრულდება, ამ აღსრულების პროცესის შედეგად მიიღება მარწესრიგი. თუ კი სახელმწიფოში მარწესრიგი არა გაგიხა, მარწესრიგი რა არის? შენ შეგვიძლია გავხსნათ მაგალითად შევარნაძის დონდელი ეპოქა. ეს მასალაა, ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდი იყო, როცა რა თქმა უნდა კანონების დიდი ნაწილი ფურცელზე ეწერა, მაგრამ მისი აღსრულება ფაქტობრივად არ ხდებოდა. ამიტომ რაც ამბობ, კარგი კანონები ქონოდა ჩვენი პერიოდისათვის, ბუნებრივია ვერ ვიტყოდით, რომ ჩვენი სახელმწიფო სამართლებრივი სახელმწიფო იყო. ეს კანონები იყო ხალხთა ნაწილისათვის, ხო მუსოლინის აქ ესეთი რაღაც ნათქვა მის სიტყვები, რომ ყველაფერი მეგობრებისთვის, დანარჩენებისთვის კანონი. ანუ ამ პრინციპით როცა მოქმედებს კანონი ბუნებრივია სამართლებრივ სახელმწიფოზე ვერ ვილაპარაკებთ, ხო? ანუ თუ კი ჩემი ახლობელი ხარ, შენზე კანონი ავრცელდება და ყველა დანარჩენზე კანონს ავრცელებ. ამ შემთხვევაში ბუნებრივია სამართლებრივ სახელმწიფო არ არის. მესამე პრინციპი ეს არის სოციალურობა, რომელზეც ასევე ევესტები რომ ბევრი არ ვისაუბრო დღეს. ანუ ჩვენ როგორც მახსოვს, სილაბუში გვაქვს სოციალურ უფლებებთან დაკავშირებით ცალკე მოცემულობა და იქ შეგვიძლია ამ დეტალებზე ვისაუბროთ, რა კარგი რა აქვს კარგი სოციალურ სახელმწიფოს და რა აქვს უარყოფითი მხარები, რა გვჭირდება რომ გავხდეთ სოციალური სახელმწიფო და რა გვაკლია ამისთვის, ან რატომ არის ადრე, ან შეიძლება თუ არა უახლეს პერიოდში გავხდეთ ესეთ სახელმწიფო, მაგრამ მიუხედავად ამისა, ესე ვთქვათ, მაგალითად მთელი ევროპა და ევროკავშირისგან ჩვენი ტოლობა სწორედ იმით არის განპირობებული, რომ ჩვენ ხალხთუზე გვინდა რომ გავხდეთ სოციალური სახელმწიფო მათ შორის. და მეოთხე, სოციო სახელმწიფო სახელმწიფოში ჟამ სახელმწიფოს ისეთ კატეგორიას, სადაც სახელმწიფო პასუხისმგებლობას იღებს საკუთარი მოქალაქეების სოციალურ უზრუნველყოფაზე. აქ არ არის საუბარი იმაზე, რომ ვიღაცები ყველა გაათანადოს და მილიონერებად აქციოს, არა, საუბარი იმაზე, რომ ადამიანი, რომელიც რჩება საზოგადოებაში უმშევარი, რომელსაც ჭირდება გარკვეული დახმარება, საცხოვრისი სახელმწიფო იღებს პასუხისმგებლობას ამ ტიპის ადამიანებთან მიმართებაში, მანამდე სანამ მათ რაიმე შეთავაზებს კონკრეტოს. მაგალითად, თუ კი მათ შეთავაზა ერთხელ სამსახური და მან ვარი განაცხადა პასუხისმგებლობაზე, სახელმწიფო ესეთ, ასე ვთქვათ, ბენეფიციარის მიმართ წვეთს დახმარების მიცემას. ხა მაგალითად, ჩვენთან რო ორი უნივერსიტეტი გაქვს დამთავრებული და დახმარება არ მოგწოს, თუ კი დახმარება შემოგთავაზებენ, ბუნებრივია და ვარსეთ, თუ ბუნებრივია სახელმწიფო შეგიწყვეტს ყოველდღიურ დახმარებას. ანუ იდეა ეს არის, მანამდე სანამ შენ არ გაგიჩნდება იმის საშუალება, რომ შენი შრომა თავირჩინო სახელმწიფო გეხმარება. და მეოთხე და ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენთვის, ეხლა დანარჩენ კრიტერიუმებს ვწერდება დამეტად ავშლი. სამოქალაქოობა. რას ნიშნავს სამოქალაქოობა? რა თქვენიაც რა უნდა იყოს სამოქალაქოობა? სამოქალაქო სახელმწიფო რას უნდა იყოს? სამოქალაქო სექტორი უნდა იყოს. თანაწორობა იყოს ესეთი ვერსია, სამოქალაქო ძალები უნდა იყოს დაცულიო, სამოქალაქო საზოგადოება უნდა იყოს არსებობდესო, სამოქალაქო სექტორიო. კიდე ბიზნესი ნაუ თქვით ერთი ბატონო. სამოქალაქო სექტორი ბიზნესი. სამოქალაქო სექტორი სუბიექტი. როგორ? მოქალაქე სამოქალაქო სუბიექტი უნდა იყოს რაღაცა მაგას. ხო, იდეა არის ესეთი, რომ სამოქალაქო სახელმწიფო ეს არის ეგეთ წოდებული სეკულარული სახელმწიფო. სადაც სახელმწიფოს მართვა ხორციელდება საერო საფუძველზე. ანუ სახელმწიფოში კანონების მიღება, მართულობის განხორციელება ხდება საერო წესებით და მასში არ ერევა სახელმწიფო. ტერმინები შეიძლება სამოქალაქო ქართული თარგმანია და ასე დამკვიდრდა, შეიძლება გამოვიყენოთ სეკულარული, შეგვიდა გამოვიყენოთ ლაიცისტური ან ლაიკური ორივე თარგმანი, ასე ვთქვათ, შეგვხვდებათ ლიტერატურაში, რაც შინაარსობრივად ფაქტობრივად ერთადგილეს ნიშნავს. სეკულარიზმი კონსტიტუციურ სამართალში და სეკულარიზმი თეოლოგიაში განსხვავებულია ერთმანეთისაგან და ეს არ აღერიოთ. მაგალითად, თუ კი მოგიწევთ დისკუსია რომელიმე თეოლოგთან ან პირთან, რომელიც ასე ვთქვათ
რელიგიამ ცოდნი არის ზოგადად ესე ვთქვათ, ხო? ან ამ სფეროში ბევრად განსწავლულია ვიდრე თქვენ. ბუნებრივია მისი თუკი ტერმინებზე ემთავრთ რა შეთავდებით, მისი გაგებით სეკულარული სახელმწიფო ნიშნავს სახელმწიფო, რომელიც ებრძვის ზოგადად რელიგიას, ხოლო თქვენი გაგებით სეკულარული სახელმწიფო იქნება სახელმწიფო, რომელიც რელიგიას ებრძვის როგორც საკუთარ სისტემაში, ანუ ებრძვის ინსტიტუციებში. და იცავს ქუჩაში, ხდებით ხო? ან მიზანი სახელმწიფოს უნდა იყოს ყველა წმენის თავისუფლების დაცვა სახელმწიფო ინსტიტუტების გარეთ, ხოლო სახელმწიფო ინსტიტუტების გათავისუფლება მაქსიმალურად რელიგიური გავლენებისაგან. ეს არის მოკლედ სეკულარული ან ლაიკური სახელმწიფოს მთელი იდეა. სამოქალაქო სახელმწიფოს ან ლაიკურ სახელმწიფოს, ლაიკურ სახელმწიფოს აქვს ალტერნატივები. ეს ალტერნატივები არის ორი, რომელიც ასე თქვა, სოფიოში ხდება ფაქტობრივად, ეს არის კლერიკალური სახელმწიფოები. და თეოკრატიული სახელმწიფოები. კლერიკალური არის ირანი, თეოკრატიული არის თეოკრატიული. ეხა ზოგადად კონსტიტუციური სამართალი არ არის, კონსტიტუციური სამართალი იცნობს ტერმინებს, რომლებიც არ არის აბსოლუტურად ზუსტი. ანუ არ არის ის ზოგიერთი ტერმინი, რომ დემოკრატიული არის თუ არა სახელმწიფო. ცალსახად რომელიმე სახელმწიფოზე თქვა, რომ დემოკრატიული ეს არ არის დემოკრატიული, ეს არ არის სწორი რა. თუმცა ძალიან დემოკრატიული სახელმწიფო შეიძლება მოგვეჩვენოს შვეიცარია. ხო, მაგალითად ამბობთ შვეიცარია დემოკრატიულ სახელმწიფოა, ხო? ან შვედეთი მაგალითად იგივე, ხო? მეორე არის. შვედეთში როგორც მახსოვს 1971-მდე ქალებს საარჩევნო უფლება არ ჰქონდათ. ანუ ახლა ევროპაში რომ ვისაუბროთ, იყო თუ არა 60-იანი წლების ვთქვათ ეს ქვეყანა დემოკრატიული, უკვე იყო დემოკრატიული, მაგრამ ხალხს საარჩევნო უფლება არ ჰქონდა, როგორ იყო, ხო, არ იყო. ამიტომ მაგალითად არის თუ არა ამერიკა დემოკრატიული სახელმწიფო. ბუნებრივია ყველაფერგან თუ ამერიკა დემოკრატიული სახელმწიფოა. ნაწილი მაინც ვიტყვით ყოველ შემთხვევაში. ეჭვმეპარება რომ ნაწილმა არ თქვას. ამიტომ მას აქვს სტანდარტი გამოხატვის თავისუფლების, ძალიან მაგარი სტანდარტი აქვს მაგალითად. ან აქ ინსტიტუტები, რომლებიც სასამართლოს ინსტიტუტი ძალიან ძლიერია, კანონზუზენაესობა უმაღლეს დონეზე, მაგრამ ამავდროულად, ხო, ხელისუფლების ფორმირება სახის მონაწილეობით ხდება, არაპირდაპირი არჩევნების გზით ხდება, პრეზიდენტის არჩევა, მაგრამ ხდება პარლამენტის თქვათ სისტემა, რაც არის ფედერალურ დონეზე, ხო, ეს იქნება სენატი თუ კონგრესი, მათი დაკომპლექტება სახის მონაწილეობით ხდება, ან ხალხისნება გამოხატულია. აქვე ვიღაცა შეიძლება თქვას, რომ აი დემოკრატიაზე ლაპარაკი 21 საუკუნეში სიკვდილი დაჟა რამე შტატში ჯერ კიდე, ხო? ან თქვათ როგორ? ფედერალურ დონეზეც. კი ბატონო, ფედერალურ დონეზე ხომ ტერორიზმზე და რაღაც დანაშაულებია. აიგივე წამებასთან მიმართებაში კი ბატონო, თუმცა ფედერალურ დონეზე დაშვებულია წამების ერთ-ერთი სახე უბრალოდ, ეს არის აღნიშნე კიდეც მე მგონი ერთ-ერთ შეხვედრაზე თქვენთან, დახჩობის იმიტაცია, როცა პისახოს აფარებენ და წყალსაც ხამენ, ხო? დაშვებულია ისრაელი, იგივე შეგვიძლია ავიღოთ. ამას წინ ერთ-ერთი გადაცემაში ვიყავი ტელევიზიაში და საკითხი შეეხებოდა იმ თემას, რაზეც ახლა ვსაუბრობ, ეკლესიების დაფინანსება, არდაფინანსების საკითხი ბიუჯეტიდან და ნუ ჩემი პოზიცია და ზოგადად მე ვფიქრობ ამ შემთხვევაში სწორი პოზიცია, ჩემი აზრია, თქვენ შეგვიძლია თარგმნით, ახლა არის რომ სახელმწიფო საერთოდ არ დაფინანსებს ეკლესიას, აფინანსებს ხო ხალხსო, მაგრამ სახელმწიფო უნდა აუნაზღაუროს ზიანი ეკლესიებს, რომლებიც მიაყენა საბჭოთა პერიოდის განმავლობაში. საერთაშორისო სერა სამართალ მემკვიდრეობას საერთაშორისო დონეზე არ აუღია საქართველოს ქვეყნის შინით ხარ. ანუ ჩვენ ვამბობთ ოფიციალურად, რომ ეს იყო 70 წელი ოკუპაციის. ხო? ანუ საერთაშორისო საქართველოს ჩვენ აფხაზეთ თორე ოკუპირებულა იქ რაღაც მოხდა, მე როცა დავამბობთ. ოფიციალურად მაგას არ ამბობ, შენ ისტორიაში წერ მაგას თორე ოფიციალურ დოკუმენტებში, როცა საბჭოთა კავშირი დაიშალა, დაშლის დოკუმენტი შედგა და არა ის რომ შენ ოკუპირებული ყავ და გაგათავისუფლეს. ხო, მაგრამ ჩვენი კონსტიტუციაში წერია, რომ ჩვენ ვეძებ დემოკრატიულ რესპუბლიკას, არა საბჭოთა სოციალისტებს. თქო, მაგრამ ეს ღირებულებებია შენ მშობლოვარ. ასე დაგიწერია, რომ ოკუპირებული იყავ. ჩი ჩაწერია 91-ის 21 დეკემბრის მდგომარეობის გათვალისწინებით, შენ ტერიტორიული მდგომარეობა, როცა საბჭოთა კავშირი დაიშალა და არ ჩაწერია 1921-25 დეკემბერს. ხო, ან ხუთები. ან ჩვენ ისტორიაში გვასწავლია და სწავლობთ, მაგალითად ოკუპირებული ვიყავით, აბა რა ვიყავით ხა? ა მოდი ესე თქვა, ეს ბანდა ძალიან საინტერესო ამბავია. წმინდა საათაშო სამართლებრივად თუ მიდგები, რა თქმა უნდა ეს ოკუპაცია იყო. საზოგადოების განწყობები რა იყო იმ პერიოდში და რა მოხდა ქვეყანაში, ძალიან საინტერესო კვლევისაგანია ცალკე, იმიტომ რომ ჩვენთან ქაოტური იყო ეს საზოგადოება რა. მათ სახელმწიფოებრივად არ იცოდნენ რა იყო საერთოდ, დავიწყებული ჰქონდათ და 3 წელი თუ 4 წელი რაც იყო ხო 1917-დან 21 წლამდე არ იყო იმისათვის, რომ ეს გამჯერებულიყო. არ იყო კი რა ეხა საგი რა. 20 წელი არ ყოფნის 25. კი ბატონო, ანუ 25 წელია ხო ფაქტობრივად.
1999 წელს დაიწყეთ ეს მოძრაობა, 91-ში უკვე თქვით რომ დამოუკიდებლები ვართ და აი 2014 წელი, 23 წელი გავიდა და დღესაც კი ეს სახელმწიფოების განცდა ძალიან დაბალ დონეზე გვაქვს. ჩვენ თავს გავწირავთ ეროვნების დასაცავად, ანუ ეროვნულობის დასაცავად, სახელმწიფო ბოდიში და ფეხებზე პირია ხოლმე და ეგეთი განცდები გვაქვს. ანუ ეს ისე კი არა რომ გააზრებულად ამაზე ვფიქრობთ, ესე ვართ რა. და გონია რომ რასაც გვართმევენ და იმისთვის ვიბრძვით და რასაც მაგა გვართმევენ, ისე რა საერთოდ გვაინტერესებს. გააზრებული მენტალიტეტი ეგ რომ მაგალითად სახელმწიფოს პარა იმუდის საბჭოთა კავშირიდან, როდესაც ტიპები იყვნენ რომ ამბობდნენ რომ მე შენ არაფერს არ გიშავებ, სახელმწიფოს პარა რა ბენდელიცი. აი გეთახმებით აბსოლუტურად, იმიტომ რომ სახელმწიფო არ იყო ჩვენი, ასე არ აღიქმებოდა სახელმწიფო არ ვარ ჩვენ, სახელმწიფო იყო ის ვიღაცა რა, რომელსაც პარავდა, ეს არაფერი არ უჭირს, ეგ უნდა მოპაროთ, აბა როგორ ხო? და თან მეორე ფუნქცია მაგ დატო იყო, იცი კიდევ ეგაცდა რომ სახელმწიფოს ფუნქციის დამახინჯებული ახფა ქონდა. ამ სახელმწიფოს ფუნქცია ის კი არ იყო ჩვენი უსაფრთხოების დაცვა, სახელმწიფოს ფუნქცია იყო ბიზნესის წარმოება. კერძო ბიზნესი ხო არ არსებობდა. ანუ სახელმწიფო იყო ფაქტობრივად დამსაქმებელი ყველაფრის მაგნატი და ყველა დანარჩენი იყო უქონელი. კერძო ბიზნესი არ არსებობდა. ანუ ზოგადად ახლა სახელმწიფოს ფუნქცია რა, მე ჩვენ ესე გვესმის დღეს, ხო? განსაკუთრებით ძალიან ლიბერალურია შეიძლება რაღაცა თო მემარჯვენია თქო ეკონომიკურ თვალსაზრისით, მაგრამ მოქალაქეების ნაწილი გეუბნებია რომ აი უმუშევარი ვარ რა. და სახელმწიფო არაფერს არ მიკეთებს რომ დამასაქმოს რა. აი წამერად უნდა წარმოიგინო თავი რომ ცხოვრობ ველურ ბუნებაში. ბოდ განსხვავებით ველურ ბუნებისგან გეუბნებია რომ თავზე თუ უნდა დაგესხმება, გადაგარჩე. აი გარ იდეა. შენ თუ კი უნდა შეგაწუხებს, მე დაგეხმარები რომ გადაგარჩინო და ამისთვის გადამიხადე გადასახადი. დანარჩენი შენი შორო ყველაფერი და შენ უნდა დასახლე, შენ თუ უნდა მოიპოვო პური რა. და ეს ვერ დადის ჩვენი მოქალაქეების გონებამდე, ან ამ პრინციპით უნდა დაიწყებს ცხოვრებას და სახელმწიფო უფრო მეტ შემოგთავაზებს. ვა რა მაგარია ნახე, გადასახადს ვიხდი და მარტო იმას კი არ მიკეთებ სახელმწიფო რომ მე არ ამ დამესხეს თავს უმუშევარო დავჭი დამეხმარა. სოციალურ სახელმწიფო უნდა თუნდაც, ხო? ეგ კარგი განცდა, მაგრამ ჩვენ დამ პირიქით ვიყავით. არაფერს არ ვაკეთებდი მარჩენდა და ეხლა რატო არ უნდა მარჩინოს? ეს განცდა გვაქვს. რა პირიქით მოყოლებული განცდა გვაქვს, იმიტომ რომ სახელმწიფოს გაგების დამახინჯებული აღქმა გვაქვს, ხო? იგივე ამერიკის დაფუძნებელ მამები და ფრანკლინს აქვს ნათქვამი, რომ ა გადასახადებთან მიმართებაში აქვს ეს რაღაც ნათქვამი, რომ ადამიანიო გადასახადებსო იმავე განწყობით უნდა იხდიდეს, როგორც შეყვარებული ბიჭი შეყვარებულ გოგოს ყვავილებს შუქნისო. აი ეს დავა ეს კულტურა ქართველამდე არ ვიცი, ცოტა ესეთია რა. წამერად წარმოიდგინე საგადასახადო სისტემა, სადაც შენ სხვა არ გაჭირს გადასახადს. არ გულისხმობ ახლა დენის გადასახადს, ის გადასახადი არ არის. გადასახადს ვიძახ კლასიკურად. აი წარმოიდგინეთ სიტუაცია, როცა თქვენ უნდა მიხვიდეთ და შეიტანოთ ბიუჯეტში ფული. აი საქართველოში შეიძლება თუ არა ამ მუხის ბიუჯეტი. აი და არ აქვს. როგორ კონდეს მაინც? ანუ არ აქვს ფული ალბათ. არა, აი წარმოიდგინეთ. აა ამერიკა. ამერიკა. ანუ რიცხვი შენიც, რიცხვი შენიც. რა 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 რა. გადასახადს? არა, არა, ეს რასი ფული ხო არა? რა შეიძლება რა შეფუ? ხოლმე გემი არა და რა გადასახადზე? ა საშემოსავლო. ხომ აქ საქართველოში ეგრე არის ხოლმე. შენ არის. იკავებს და კომპანია იკავებს და ის რიცხავს პირველ რიგში. ანუ შენ რო ხელფასი გერიცხება პირველ რიგში, ხო აბატე შენობაზე რო გადმოვდივარ, მაგრამ შენ შეიძლება ესე მოგვიყვი. ხო, ანუ კომპანია რო ხელფასს გირიცხავს 20%-ს იკავებს, ისე გირიცხავს არჩე ბიუჯეტში რიცხავს. ამერიკელთან შეერთებული ცხოვრება ამერიკელი ის. გერმანიაში ეგრე როგორი გვალდებულია რამე შოუა იქ თუ არ გადაიხდეს ანუ რატო უყან ეს მაგალითად საქართველოს ინდონეზია ხო განვითარებული შეიძლება სახელმწიფო უნდა მიწედი ხო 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 მაგასთან ხო ანუ ეს უნდა იყოს ეხა ისო გაჭირებული ვართო ხო და არ მაქვს ფული ხო ადამიანს არასოდეს არ აქვს ფული რომ ყოფნის არასოდეს არ აქვს არა ეგ დასაგებია მაგას რა თქო მე შოუ მეტი გადასახდა და ფიქრობ მეტი არ გადაიშალა და სამდოში ჩვენ როგორც ვიხდით, რამე გინდა ბოდიში. თუ კი ამ თემაზე ამბობთ, თქო, ორფაშია. ხო, ძალიან. არა, არა. ორჩი? აი განაც. არა, თუ გინდა არ მოგერიგო. არა, არა, არ მოგერიგო. იმის თქვა მინდა რომ ეს არის თვითონ ჩვენი ის არის, განწყობების ამბავი და გადასახადები როცა ვაპარაკობთ, მაგას მოუყვებით, ხო? მეთქი რომ მე თუ მე მოქალაქე როცა ბიუჯეტში გადასახადს ვიხდი, ვიხდი გადასახადს იმისთვის რომ მე დამიცვა სახელმწიფო. პოესია. თუ კი ამიტომ ვიხდი გადასახადს, მაშინ ბიუჯეტიდან ეკლესიას ფულს მომიცემ. იმიტომ რომ ეკლესია მე არაფერს გან არ მიცემს. ჯოჯოხეთის და ამერა რომელ ეკლესიას მე და რა შეიძლება?
კი, რა შეიძლება? რა შეიძლება? მე სერვისში ვიხდი ფულს და ამ სერვისი როგორც სახელმწიფო სერვისია, ამაში ვიხდი ფულს და ამისგან დამცვა სახელმწიფო. ამიტომ ვიხდი გადასახადს. მაგრამ ამ დაგავიწყდეთ რომ ხალხი ამაგის არა ნახე არა მაგოსი ერთი მაგრამ აი გან მაგრამ არის მეორე სისტემა რომელიც არის სწორი ლიტურ მოდელსაც პრიბალტიკის ქვეყნებში გერმანიაში რაც არის მაგათ ნახე მე როცა 20% საშემოსავლო გადასახადს ვიხდი გადაცავთ ესეთი როცა 20% ვიხდი საშემოსავლო გადასახადს უთითებ წინასწარ დეკლარაციაში რომ აქედან 1% სად წავიდეს და მე კანონი მაძლევს საშუალებას გავაკეთო არჩევანი ეკლესიას ნებისმიერ ეკლესიას რომელსაც მინდა მიუთითებ საქველმოქმედო ორგანიზაციებს ან სახელმწიფო შორის. ანუ მე თუ კი ვიდაო ჩემი ან გამოს რომ მე 19% გადასახადს ვიხდი 20-ის დაცვლად საშემოსავლოს პირობითად, ეს 1% რომელიც მრჩება, მე თვითონ გასახადს ვიხდი. კი ბატონო. ბავარიაში 20%. მე 1% არა, ეტო რიცხვები არ არის ესე. კაცო. ა? გერმანული არა, არა, ლიტვურ მოდელს ეძახიან, მაგრამ გერმანიაშიც არის ეს მოდელი ესე ვთქვი. ეს პროცენტები იგივე აგეგონო საქართველოს მაგალზე გადმოყავს პროცენტები 19 და 1. ამიტომ 20%-დან 1% მე შემეძლოს გამსაზღვროს აწალა. ანუ ეს ფული თავითვე არ არის სახელმწიფოსი, ჩემი საშემოსავლო გადასახადი არის 19%, მაგრამ სახელმწიფო მავალდებულებს 1% ვინმე სხვასაც გადაუხადო. ეს სხვა შემიძლია იყოს მეავარჩიო ეკლესია, საქანოქმედო ორგანიზაცია ან თავად სახელმწიფო და სახელმწიფო სოციალურ პროექტს მოახმაროს. ეს სისტემა არის ბევრად გამართლებული და თქვენ კითხავს რომ ეკლესიას ახალს ეს უნდა თქვენ ძალეთ ხო? უმრავლესობას უფრო მეტ ფულს შეუტანს მართლმადიდებელ ეკლესიას პირობითად. თუ კი დღეს 25 მილიონი ეძლევა, ამით გამოა დაახლოებით 80 მილიონი. მაგრამ მე 80 მილიონი მიცემის წინააღმდეგი კი არა ვარ. სწორი გზის მომხრევა. ხვდებით? ანუ ეხლა როგორ ხდება ეს არის არასწორი გზა. და სწორი გზით მოხდება შეიძლება 10-ჯერ მეტი მიიღოს ფული, მაგრამ სწორი გზით მოხდეს. თავარი ეგარი რა. ანუ ჩვენ როცა ლაპარაკობთ ცეკულარებზე, როცა ლაპარაკობთ ლაიკურ სახელმწიფოზე, ეკლესიის წინააღმდეგი კი არა ვარ. რელიგიის წინააღმდეგ კი არ ლაპარაკობთ ამას. ეს არ არის ჩვენი მიზანი. პირიქით, ჩვენ უნდა დავუძოთ ყველა რელიგია, ეს არის ჩვენი მიზანი. აქედან გამომდინარე, ფორმულა უნდა იყოს სწორი და სამართლიანი, რომ სამართლებრივი კატეგორიას კრიტერიუმს უნდა აკმაყოფილებდეს, რომ პრეტენზიის საშუალება არ ქონდეს არცერთ. შეიძლება იმან 10-ჯერ მეტი მიიღოს, მე რა ესა თუ და რა ჩემი პრობლემა. 10 მილიონის ნაცვლად 200 მიუღია, საერთოდ არ მაინტერესებს. ხო, ამ შემთხვევაში ისეთ რაზე საუბარი დავშოთ. თუ გადასახადებს ვიხდით, ხო? ჩვენ ყოლანი და ეხლა ხო გადაწყვეტეს ამ მართლმადებელი წესზე და უმეტეს კიდევ 4, ხო, კონფესია თუ რამდენი? დაშო ათეისტების შემთხვევაში გამოდის, რომ მაინც არა, აფინანსებს გამოდის 1-3-დან, ხო? არა, ნახეთ, ჩვენ ახლა ერთი ამე უნდა გავამშვიდოთ ერთმანეთს გასა. როგორ გადასახადებს მოვჩეთ ვაში თუ კიდე და მე რეგადავალ ფათებებზე, რადგანაც შევეხეთ ეხლა. ერთმანეთში ერევა ხოლმე ორი რამ. ეს არის ეკლესიის დაფინანსება. ან დაფინანსება ზოგადად, ზოგადად აგდოს იყვა. არის რომ ამ ბიუჯეტიდან წარმოსული ფული დაფინანსება დავაქვა ზოგადად. შეიძლება მოხმარდეს ორ რამს. ერთი არის ზიანის ანაზღაურება და მეორე არის რელიგიის დაფინანსება. ანუ რომელიმე რელიგიის დაფინანსება. გარდა ამისა არის კიდევ მესამე ფორმა მოსკიტო. არა. სოციალური პროექტები. ხა? რა ხდება? ზიანის ანაზღაურების დაწელში რომელიმე ჩვენგანს ახლა მეტირადად მიუხედავად იმისა რომ თვლი რომ კონსტიტუციური თანხმებაში ბევრი შეცდომა დაუშვეს თავის დროზე როცა ჩადეს დებულებების ნაწილი ძალიან კარგი დებულება ეწერა ერთი სახელმწიფო და ეკლესია კონსტიტუციურ შეთანხმებაზე ხელმოწერიდან ერთი წლის ვადაში ქმნის კომისიას ერთობლივ კომისიას რომელმაც უნდა დაითვალოს ის ზიანი რომელიც მიადგა საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიას სახელმწიფოს მხრიდან განსაკუთრებით 1921-1990 წლებში, 91 წლამდე. იმიტომ რომ ეს ზიანი, მიუხედავად თქვენ წორად ძალეთ რომ სახელმწიფო პასუხისმგებლობა არ არისო, არ აიღო, ხო, სამართალდამცავი მკვიდრეობაო, საერთაშორისო ურთიერთობებში არ ავიხით. ანუ ეს ბენეფიტები, რომლებიც ჰქონდა საერთაშორისო ურთიერთობებში,
საბჭოთა კავშირის ფარგლებში დავკარგეთ, მაგრამ პასუხისგებლობებიც მოგვეხსნა. ანუ საგარეო ვალი ჩვენ საბჭოთა კავშირის გამო არ ვალზე დაიტოვა და ბენეფიტებზე რუსულს ალბათ გეცუდინებათ, ანუ იქ პრობლემა არსებობს, სამართალდებულო კი არ არის. გარეროში როცა უშიშროების საბჭოში მიიღო წევრობა, იქ წერია რომ ანუ არ ვიცი ქართულად როგორ იქნება სწორად, მაგრამ ანუ აგრძელებს საბჭოთა კავშირში და არა სამართალდებულო უკვე. ხა, სამართალდებულოებაზე ან მე ვფიქრო საქართველოს არ არის სამართალდებულო ხო არ არის სწორად ტერმინი, სწორად წერით, იმიტომ რომ შინაარსს ვფუტებით მე მგონი რა საქმეა სწორად. ის არის გამაგრძელებელი. ისე როგორც ჩვენ მაგასაც ოცუში დახმარება ჩაიწერა, რომ ეს ეკლესია, მართლმადებელი ეკლესია, რომელიც ჩვენთან არის, არის იმ ეკლესიის გამაგრძელებელი, რომელიც თუ არსებობდა საქართველოში. სამართალდამკვიდრე კი არის, სამართალდამკვიდრე ვიღაცა გაქრა და მეორე გაჩნდა. ის გამაგრძელებელი, ამიტომ მან როგორც გამაგრძელებელმა კი ბატონო ეს შეიძლება დავარქვა, წაიგოს როგორც ვალები, ასევე ბენეფიტები, რაც თქონ, ანუ სარგებელი და ვალი, წაიგო და წავიდა, მაგრამ ეს საერთაშორისო ურთიერთობას ეხება. ქვეყნის შიგნით შენ დაგტოვა პასუხისმგებელი შენს მოქალაქეებთან. ამიტომ ხა, რა არის სახელმწიფო, ხო? სახელმწიფოში წარმოიდგინეთ არსებობს ვიღაც. ეხლა დღეს ავიღოთ არის, ვთქვათ, შეპესე რაღაც, არ ვიცი, რა ძგინა დავაკვირდა. ქილა, ხო? შეპესე ქილა. და შეპესე ქილას ეხლა სახელმწიფო აყენებს ზიანს. გატეხა? ა? ქილა გატეხა და გაიტანა ქილაში რაც წუ ყველაფერი გაარეთ. მოკლედ, მიაყენა ზიანი 1.500 მილიონი, მაგრამ. ა, დიდი კომპანიაა რა. 500 მილიონი მიაყენა ზიანი. სადაა დაკის თარო ზიანი დადგა რა რეალურად დადგა რა ფული უნდა გადაიხადოს სახელმწიფო ანუ ჩვენ ხო ფული სახელმწიფო ჩვენ არ შედის ისე ხო არ შედის მოქალაქეს რო ზიანს ვაყენებ ეხლა უკან უნდა დავაკავო კომპენსაციას ხო ვაძლევ სახელმწიფო ფულს ვინ იხდის ჩვენ ვიხდით მაინც აბოლოო ჯამში ანუ ეს ფული სინამდვილეში ყოველთვის ჩვენია ამიტომ როცა ეკლესიებს როცა ზიანი მიადგათ მათ დაფინანსებაზე ანუ ანაზღაურებაზეა საუბარი ეგ ძალიან სწორი მაგრამ არის მეორე საკითხი შესაძლებელია თუ არა ამ ზიანის სრული ანაზღაურება მაგრამ საქართველოს ხო არ იყო მაშინ სახელმწიფო? საქართველოს ფორმალურად იყო სახელმწიფო საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში. ხო არ იყო. ნუ ეს არის ერთ-ერთი თეორია. სამეთვისი სამეთ ალბათ ისე ფედერ ზესეფსერი. ანუ ზესეფსერი არის. იქაში ნიტიყავი შესული. აი, გეც, ოკეი. იქ ეს არის სამი არ გამერტიანა, მე არ შეგვიყვანეს ესე ფორმალურად. ანუ ჩვენ სახელმწიფოებრიობა ფორმალურად კი არ გავაკარგინეს, შემიყვანეს რაღაცაში, ფორმალურად ესე გაფორმდა ეხლა თორე სინამდვილეში რა ვიყავი და რა ვიყოთ. 35 წლამდე, ხო? და 16 წლამდე, ხო, სახელმწიფოებრიობაში დაიშალა. საბჭოთა კონსტიტუცია რომ მიიღეს ახალი 36-ის, მაშინ დაიშალა ეს და 37-ში მიიღეთ მერე ჩვენი კონსტიტუცია. ერთ-ერთი საინტერესო საკითხი ამ კუთხით არის რა, ეხლა კომისიას არ უნდა დაედგინა, ხეთ რა ზიანი მიადგა მართლმადებელ ეკლესიას, ეს უნდა განესაზღვრა ამ კომისიას. და ამავდროულად უნდა განესაზღვრა ნაწილობრივ რამდენი ანაზღაურდებოდა. აბსოლუტურად სწორია. თუკი მე დავადგენო სახელმწიფო ეკლესიას ზიანი მიაყენა ვთქვა 2 მილიარდის დღევანდელი გადმოსახედიდან. ამ 2 მილიარდიდან მე ნაწილობრივ უნაზღაურებ 500 მილიონს, ანუ მე ანაზღაურებს თავი არ ამბობ, ხომ? და თანხდებით. ანუ მორიგება გავაკეთეთ რა ერთმანეთში. ამ 500 მილიონს ვიტყვი რომ ყოველ წელიწადში გიხდი 50 მილიონს 10 წლის ვადით და 10 წელი რომ გავა მაშინ კაპექს აღარ მოწ. ეს იქნებოდა აბსოლუტურად წორი და სამართლიანი. იმიტომ რომ რაც გადასახდელი აქვს უნდა გადაიხადოს. სხვა გზა არ აქვს. მაგრამ სახელმწიფომ რა ქნა? იმ მომენტისათვის რაც კი ეკლესია მონასტერი დაიკავა ტერიტორიაზე მივიდა ეს რა ქვია ჩვენი ყველაზე დომინანტი ეკლესია, ხო მართლმადიდებელი ეკლესია. ეს იყო მისი თუ არ იყო მისი ისტორიულად. კათოლიკე იყო თუ მართლმადიდებელი იყო აა უკვე სომხური იყო თუ არ თქო რომელშიც კი ფლობელობაში დაიჭირა ხელში 2002 წლისთვის მართლმადიდებელი ეკლესია სახელმწიფომ ავტომატურად ყველა გამოაცხადა მისაკუთრებად. რაც კი მიწის ნაკვეთი ქონდა მის ირგვი ისიც მისაკუთრებად გავა ტყის მასივები ბაჭორებს მონასტერთან არსებულ ტყეები ჩემიაო შემოიგობა და გამოცხადა მისაკუთრებად. სინამდვილეში სახელმწიფო შეიძლება ბატერი გაეკეთებინა. ზიანი დაითვალა. ამდენი ხომ გაყენა ზიანი. ამდენი ხომ დარეგისტრირებული ქონდება. აი ამის ზემოთ გაძლევ ამ ქონებას, ამდენი ღირებულები და გავკვირდეთ გაკულტურეთ ვალდებულები. ეს არ გააკეთა სახელმწიფომ და მეორე ყველაზე ცუდი რაც დაიწყო, ზიანი არ დაითვალა. არც ეკლესიას მოუგდოთ, მაინდამაინც თავი ზიანი დავთვალოთ და არც სახელმწიფოს და დაიწყო ფულის გადახდა. რა ყოველწლიურად ამოს რომ ეს არის კომპენსაცია, ამას ამ ზეპირად. ფულსოზე არასოდეს არ ეწერა. 2013 წელს ჩაიწერა პირველად რომ ეს არის ზიანის ანაზღაურება. მანამდე ეწერა რომ ეს არის არ დაითვალა ზიანი რამდენია. ყოველწლიურად წელს მიცემ 25 მილს ზიანის საკომპენსაციო და ზიანი რამდენი არ შედარწერია. არ მიჩით რომ რამდენი უნდა გადაგეხადოს. ანუ იდეა რაც არის პრობლემა.
ანუ ამბობს ეზიანი არ დაუთვლელიო სახელმწიფო ამბობს აუზოლი არის მაგრამ სახელმწიფო სანამდე უნდა უხადოს და რამდენი უნდა უხადოს ესე ფიქრობენ რომ უბადოთ უნდა უხადოს 25 მილიონს უდის როგორც ვიცი 2014 წლის ბიუჯეტიდან ეს უნდა განძლოს რამდენი ან იდეა აქვს ესეთი რომ ეს ფული უხადო უბადოთ სანამ სახელმწიფო ანუ სანამდე ჟატო ნახეთ ცუდი მე თუ კი ვიცი რომ ვალი მაგ 500 მილიონი ვიცი მოქალაქემ რამდენი წელი უნდა უხადოს ნახე კორუფციის ნაკლები საფრთხემა გარიგებების ნაკლები საფრთხემა სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის და ეხლა როცა ეკლესია მარიცი რამდენი ხანი უნდა უხადოს ფული სახელმწიფოსაც არის ის წინაც რამდენი გვალდებულება ვაჭრობის ამბავი ეხლა წელს მოგცემ 50 მილიონს და მეტი პადეში გამომეცი აუშავ რაღაც მაგ აი აუშავ შეიცვალა ხელისუფლება ან თუნდაც იგივე ხელისუფლება რომელიც დღეს არის პარლამენტმა დაამტკიცა ბიუჯეტი და გადაანაცვლა სხვაგვარად ამ შემთხვევაში ეკლესია რა შეება? რითი უნკისებს რამდენიებს? რატომ არ შედის ეკლესიის? ახლა სხვაგვარად როგორ დაამტკიცა მითხარი? იმით დაამტკიცებს რომ თუ არის შიდა პროდუქტი 30 არა, სხვა რამე ვერ მიხვდით რაზგეუნებით. სხვაგვარად და 25 მილიონი გამოიყოფა ეკლესიის. კი. თუ მთავრობა სხვა ან ბიუჯეტი დაამტკიცა და სხვა მიმართულებით წავიდა ეს 25 მილიონი. და უშოთ მოხარდა იმას ჯანდაცვას, ხო? და მოაყდა ეკლესიის დაფინანსებას. ამ შემთხვევაში ეკლესიის როლი რა ამ ინტერესი რატო არ ჩანს? რო ამდენია ჩემი ვალი ამდენი უნდა გადაგიხადოთ უნდა ამილას ხო თვითონ ეკლესია რატო არ არის დაინტერესებული ეკლესია არა ეკლესიას აქვს ორი პრინციპული რაღაც ბატონო ანუ 25 მილიონის კომპენსაცია და დაფინანსება კიდე საკეთებს ხო დაფინანსება თალკი არ არის ეს 25 მილიონია მარტო ეს არის და რატო მაგა უნდა არ გეტყვი. აი ეს როგორ გამიშვა. 33 მილიონი რატომ აქვს გამოუვა 25. აი როგორ გეტყვი. თუმატქეულებ გეტყვი. ამიტომ ჩვენ ხშირად გვაქვს რომ სტარტ წარმოგგერები თქო ამით დავიწყე ხო ესე იყო ლაპარაკი როცა რომ დაფინანსებას ვეძახით ხო. ამის გარდა რაც 25 მილიონი არის თვითმართველობებისგან და ფონდებისგან გაცემული ფულები რომელიც როგორ დავთვალეთ კონკრეტულად ჩაატარა ჩემი პარტნიორმა ორგანიზაციამ ერთ-ერთმა და წლიურად გამოდოდა დაახლოებით 8 მილიონი თემი საქართველოს მასშტაბით. ანუ ყველა თვითმართველობა რო ეკლესიებს ადგილზე რაღაცებს აძლევს, რა. ეს არის თქვა სახურავის გადასახური ფული და ეს ეს ყერის მოსაწყობი ესე შემთხვევა. მაგრამ თავარი რა არის ნახეთ ხალხო, თუ კი მე არ ვიცი რატო აწყობს ეკლესიას ამასაც შეხო. თუ კი მე არ ვიცი რამდენი მაგ ფული გადასახდელი და არ ვიცი შენ ფული რამდენი მაგ შენთვის გადასახდელი. თუ კი მე და შენ გვერდიგვერდ მეზობლები ვართ, ანუ ერთუბანში ვცხოვრობთ და შენ იცი რომ ყოველწელიწად მე შე რაღაც ფულს გაძლევ, რამდენი ხანი უნდა მოგცე და რამდენი უნდა მოგცე, არ იცი, მე რომ მეორე მეზობელთან კონფლიქტი მეწყება, შენ იძულებული ხარ მე დამეჭი რომ ფართო იმ ფულს დაგარგა. ხვდები რა მომენტია? ანუ ეკლესია სამუშ მიბმული ხდება ხელისუფლებაზე, რომ თუ კი რამე დაჭირდება რომ პაძეს გამიცეს ხარ დაუჭიროს ესე ვთქვა, ამ რაღაც მაპატეთ ამ ოკუპაციის ენგაც რაღაცებს უძახენ. ხარ ხო, აი სამ ხარ დაუჭიროს და სანაცვლოდ მიიღოს ფული. ესე თუ კი მაგა ვერ ნახა ისე არ მიყვარს ხოლმე ჭორებს რომ დაიწერო ხოლმე მოყოლა საჩემი ფალით მინახავს იმას ამბობ. ზეგდა თქვენს გადაამოწმოთ. აი როცა კრიზისები იქნებოდა წინა ხელისუფლების დროსაც მათ შორის. ეს არ არის ამ ხელისუფლების რაღაც მონაგონი, ეს ძელდება ისტორიულად და უფრო ფართოვდება და ცუდდება. როგორც კი დაპირისპირება მოხდებოდა უცებ რაღაც საკვანძო საგზ ეკლესიასა და ხელისუფლებას შორის. აქეთ უცებ მოიწოდნენ სინოდის წყობას ატყდებოდა ერთი ამბავი, უცებ იყიდნენ 12 ჯიბს აჩუქებდნენ სინოდის წევრებს ყველაფერი შეხება. არ სამ ჯერ იყო ა? ბევრწოს. ეკონომიური არა. აა იგივე მაგალითად ხო, რატომ უნდა უყიდოს თავდაცვის მინისტრმა პატრიარქს ეს კლასის მერსედესს? მე თუ ვარ, აი მე ვარ თქვა ბიზნესმენი, მაგრამ ან უყიდა ბიზნესმა პრობლემა არა აქვს, ხო? პრობლემა არა. შეიძლება და საჯარო მოხელევარ და ჩემი საჯარო მოხელე თავის ბულკი არ უკიდა ბიუჯეტის ბულკი თუ კიდა და საწაწეთ თვითო გააფორმე თავდაც ამზორ საჯარო მოხელე იყიდეს და გააფორმებდნენ 20 SDS-ის სინოც ანჯერო აა ამჯერა რო გააფორმე თავდაც სამინისტრო საიდუმლო ხარჯებიდან შეიძლება Mercedes-ი S კლასის 135000 ევროთ და გადაცა მიიღება ჩავარებს აქ საპატრიარქოს პატრიარქის საიდუმლოდ გადაიქცა ჩვენ საიდუმლოდ გაიხსნა მე ეს ინფორმაცია საიდუმლო იყო იმოჯო გააკეთეს თუ მე ხო გასაჯაროდა არის ხო საერთოდ ამის ინფორმაცია მაგრამ საერთოდ უკვე დაარეგე. ეს არ არის რა, საპატრიარქოს დადასტურებს რომ კი ბაჩო ახლა ეს მაჩუკა ის პრესედესიო რაც მაგრამ ეხლა უღონა არ დავდივარ, მაგით BMW-ში დავდივარ, რომ სემცოტი მაჩუკა ვიღაცა სხვა. ესე რომ თავარი სულ სხვა რამე ეხლა, ეხლა უნდა იყოს რომ მერსედესი სხვა თემა, სახელმწიფო ფული არ უნდა წავიდეს ამაში. და ეხლა მეორე საკითხი. ეკლესიას უნდა წავუერო. რაღაცაზეა, მაშინ ანაბრები რატო არ უნდა მე? ხო, ეგ სამართლიანი არის, ვა, მეორე საკითხი. რატომ ეკლესიას არ აწყობს თვითონ პირიქით? ხო, ეს კითხვა ხო გვაქვს? რატომ ეკლესიას არ უნდა უნდოდეს, რომ ერთხელ და სამუდამოდ მიიღოს აზმისაღები აქ და მოწყდეს ამ სივრცეს?
არა, ნახე ჩვენი ეკლესია რას ვერ შეეგუა. ყველა ეკლესია მსოფლიოში არის მეტნაკლებად. მოახდინა აი კათოლიკე ეკლესია, მაგრამ დისტანცირება მოახდინა სახელმწიფოსთან. მან თქვა, რომ ჩვენ ვართ კეისრისა და ღმერთ ღვთისა. ჩვენ ვართ ღვთისა, ღმერთ ღვთისა და ცალკე ვგავართ რა. კეისარი არ არის ჩვენი საქმე რა. ჩვენი ეკლესია ისტორიულად იყო სულ სახელმწიფოსთან ბმაში. ჯერ იყო ესე ვთქვათ მონარქიის პერიოდში, როცა ვსაუბრობთ ბაგრატიონებთან, ხო, ძალიან ის მჭიდრო ურთიერთობაში ესე ვთქვათ თეოკრატიულ წარმომავლობაზე ბაგრატიონებს წოდ ეკლესია ქადაგებდა და მის დავითის თავმავლობაზე, მათ დავითის თავმავლობაზე, ბიბლიურ დავითის ეს ურთიერთობა იყო საკმაოდ მჭიდრო. შემდგომ იყო, როცა ავტოკეფალია დავკარგეთ 1811 წელს, ხო ესე იყო, როცა საქართველოს ავტოკეფალია დაიკარგა ჩვენ ეკლესიის, 1811 წლამდე არ ქონდა, ეგზარქოსი ყავდა და ამ ჩვენს ეკლესიის მესურებს ყოველთვის ქონდათ გარდა, რომ აღდგებოდა ჩვენი დამოუკიდებლობა. იყო ესეთი გარდაქმნა, განსაკუთრებით თუ ჩვენ შევხედავთ კირიონ პირველი ამბროსი ხელაიას მოღვაწეობის პერიოდში, მეორე უკაცრავად, ხო, კირონ მეორე, ხო, ამბროსი ხელაია, ესენი იყვნენ ადამიანები, რომლებმაც უდიდესი წვლილი შეიტანეს საქართველოსში. მიუხედავად რომ ხელისუფლებასთან დაპირისპირებული იყვნენ, მაშინაც მენშევიკები არ უყვარდათ ვერიტანე, სასტიკად ვერიტანე და ისო ჩაიწერა, რომ სახელმწიფო არ აფინანსებს ეკლესიას და კონსტიტუციაში დაგაგიჟდნენ ამაზე ბაში იდეურად ხო არ ამზადებ, მაგრამ მიუხედავად ამისა ბოლომდე იბრძოდნენ სახელმწიფოს დამოუკიდებლობა, რომ ესეთ მოძრაობით იყო. მაგრამ შემდგომ რასერ შეეგუნენ, იცი, სახელმწიფოს მართველობის გარდა უფრო ქონდა. სულ მიუწევდათ გულდრო სახელმწიფო ყოფილიყვნენ. სახელმწიფოს მართვაში ყოფილი. ესაა, რა ეს გარდა. პოლიტიკაში მონაწილეობის აქვს. აი ვაჟებშაულად წერილია, ვლებს ვინაობა, რომ გეკნება თავად წაკითხული. რაზე ლაპარაკობს? 1907 წელს ავტომობილის წერილი დაწერილი. რომ დელევი, დელევი ოხარ კაცო, თუ გინდა პოლიტიკა წერი გაიპარს, ანაკორა გაიხადა, ესე იყავ პოლიტიკაში. თუ კი არ გინდა პოლიტიკა და ღვთის საქმეს აკეთებო, იყავით და შენ თვით დაეტიე. ან იდეაში რომ დელ სულ უნდა და პოლიტიკაში და ხელისუფლებაში ყოფილიყო, ერთი საუკუნის წინაც მიდგა ეს პრობლემა. ხუთი საუკუნის წინაც იყო ეს პრობლემა, ხო? რა მოხდა რუსთავის კრებაზე? ერთ-ერთი იდეა რა იყო? ის იყო რომ სახელმწიფოს მართვაში მინდა დერეოდნენ, რომ ვეღარ აკონტროლებდა სახელმწიფოს და დაიმორჩილა აღმაშენებელმა. რომ დაამთავრეთ ეხლა რა ერთი ადგილი დააყენეთ, რომ ესე უფრო ფაქტობრივად და მე დავიმორჩილეთ, ხო? ეგ იყო და ამიტომ დღეს ამდან ვერ გამოდიან. მათ არ უნდა დაკარგონ სახელმწიფოს მართვაში მონაწილეობა. და ამიტომ მათთვის მნიშვნელოვანია, რომ სახელმწიფო ფულს იღებენ. თუნდაც 100 ლარს იღებენ, როგორ სახელმწიფო ფულს იღებენ. და არ იღებდეს ამას სხვა. არ იყო სხვა მისი თანასწორი. აი ეს განცდა მაჩა. კარგი, ერთი კითხვა მაქვს. თვითონ ხელისუფლება რა არის მოხდება ამ შემთხვევაში? იმიტომ რომ ვიცით, რომ ჯანდაცვა არის პრიორიტეტული ნებისმიერი განვითარებული ქვეყნისთვის და ევროპის ეროვნისათვის ჯანდაცვა უნდა მიხედოთ. და სამართლიანობა ფაქტი არის უბრალოდ, რომ ევროპულ როდესაც ბიუჯეტი ევროპიდან გამოიყოფა, ევროპაში გამოიყოფა დაახლოებით ხელისუფლებამდე 5-10%-ამდე ჩვენთან გამოიყოფა 2%-ამდე ძლივსავსია. ამ შემთხვევაში სახელმწიფოს უმოქმედობა და უმუნარობა რატო აპროტესტებს ხალხი ამიტომ და რატო სახელი გამახსენეთ ქვენი? დემეტრე ჩემთან ახლა ხვალ ბედაში რომ დავაანონსოთ აქცია ქუჩაში. სახელმწიფო ჯანდაცვას ფულს არ აძლევს. ამდენი კაცი გამოვა და მე რო დავაანონსოთ აქცია საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიას დაფინანსებას უწყვეთ სახელმწიფოს რამდენი გამოვა. არ დაფინანსებს მიავალ. არ მარტო ადგილები. წესით ხო შესაძლებელია დაფინანსება, ხო ვიცით. არასდროულად არ ამბობთ. ზოგადად არ უნდა დააფინანსოს ეკლესია სახელმწიფო, ხო ვიცით. ნუ ეგ უკვე ინდივიდუალური სამწუხაროა. არა, ინდივიდუალური სამწუხაროა. ან პრინციპი, სეკულარიზმის პრინციპი ნიშნავს, რომ სახელმწიფო ეკლესია უნდა იყოს გამიჯნული. და ან არის მაგალითად იყო ესე სოციალისტებმა შეერთდა ეს ესეთი ინიციატივა, რაც თქვენ ისაუბრეთ 19+1 და 20+2 და იქ. ხო, იგივეა. ეგ ვაფშე. ანუ ეგ მაგას სახელმწიფო არ აფინანსებს. მან სახელმწიფო ადმინისტრებას უკეთებს ხალხის ფულს. ის არ აფინანსებს. ეს სამანდამობა იყო ამ მომენტიდან. მე აგარდა ესეც არის. ეხლა რა თქვა? ვეცა, ყველაზე არის თქვენ გინდოთ და თანამშრომლები. მე, ანუ მე ესეც ამორწოს, რომ სახელმწიფო მასეთი ადმინისტრება გააკეთოს, იმიტომ რომ ეხმარება. არა, იმიტომ რომ ამ ღრმ ისა რა ქვია. ჯერ ეს ერთი, ანუ სახელმწიფო იგებს შენ რომელო რელიგიურ ჯგუფს უჭერს ხარს, ეგ ერთი. და მეორე ხა მე ეგ ეკლესიის და შენი ამბავია რა, ვის ვისაც რომ გინდა რომ შეგიძლია არჩევანი შეგიძლია არის ეს არის თავი. ანუ არჩევანი შენ რჩება, შენ თუ კი არ გაინტერესებს და გაიგებს სახელმწიფო შეგიძლია გაასაჯაროთ. თუ გინდა არ მიცი, არავის და ისე შეჭირე დამატებით ეს პრობლემა არის. ეს არის სეკულარული პრინციპის სახელმწიფო. სამოქალაქო პრინციპს. ანუ სხვა და დაყოფილია სახელმწიფო სადაც ეკლესია ცოტა.
მოდელები არის ახლა საერთოდ არაფინანსებს, არანაირი საერთოს არ უშვებს, საერთოდ ხალხი არ მიდის და ამიტომ რატო ამ წესით არ უნდა აფინანსებს? რატო? ნახეთ, ჩვენ ხო შევდახვდით რომ ამ არის რატო 19+1 დაფინანსება არ არის როგორ არა, როგორ არის მე ბიუჯეტში 20% შემაქვს. არა, ნახეთ აბა ეს ერთი თუ გვიტყვი რაღაცას და თუ 20% შემაქვს ბიუჯეტში, ხო? საშემოსავლო. და საუბრობთ ესეთ მოდელზე, რომ 19% შევიდეს და სახელმწიფომ გადაანაწილოს ეს უკვე ჩემი თანხა ბიუჯეტში, რასაც თავობა დააკისრებს, ხო რა ბიუჯეტზე. როგორ 19% 19%-ზე მეტი არის თუ 20% შედის. და თუ სახელმწიფო დაჯულს და ამ პირობას შეიმუშავებს, რომ 19% შემოვიდეს და 1% მოსახლეობა თვითონ გადაურაცხოს რელიგიურ რაღაც. არა მარტო რელიგიურს, ეგ ამათ თავარი. ხა, თუ დაუშა ამ ჩემს NGO ჩაწერვათ და ახალგაზრდა გუნდს ასოციაციას ვაწერ 10%. ეს შეიძლება ჩაწერო. ხო, მაგრამ არის ამ თავისუფო ნებასაზრდო, ხო? ამ შემთხვევაში თუ კი მოსახლეობა მაინც აფინანსებს რელიგიას, ეს მაინც არის ასია შეიძლება ივიბად, მაგრამ არა, ნახე, ნახე მან დიდია რა არის? მან დიდია არის, რომ ეს ფული 1% შეგიძლია მიმართო შენ არა კომერციული, არა მომგებიანი იურიდიული პირების დასაფინანსებლად ქვეყანაში. ეს შეიძლება იყოს NGO, იყოს სოციალური საქმიანობით დაკავებული საქველმოქმედო ორგანიზაცია, რელიგიური ორგანიზაცია, რომელთაც ერთადერთი ფუნქციაა სამდროში უნდა იყოს ქველმოქმედებაც, ხო? ამიტომ შენ გაწყვეტინებს, რომელს უფრო ენდობი ამის გასაკეთებლად. ეკლესიას არა, არა, არა. მაგალითი მოვიყვანე 20 რაღაცა საშემოსავლო. არა, და ამაზე არსებობს ამბავი. ჯერ არა. არა, არა. არა, არა. ეს დაგება ღერს თუ ხვალ, იმიტომ რომ ეკლესიას მე მომი საუბრია მაგალითად, აი ყველაზე რადიკალური ჯგუფი რომელიც არის მართლმადიდებელ შობათა კავშირი მაგალითად. არა, ანუ უნდა გეცნო. არა, არა. მათი პოზიცია არის იგივე. ეგ არის თავად. როგორ? როგორ ისა, როგორ მოახერხე საუბარი? ძალიან მარტივად მაღაზიაში წამაცა ბატონი мама დავითი და ზეგი რო დამინახა შენობაში დასლაპარაკობ ტელევიზორშიო. და არა. ხაშო, ესეთ კომუნიკაციაში არ არის პრობლემა, ეხა ცოდას ვერ ვიტყვი, ეხა ეგრე არის შავშო რაღაც ჯოკი დაგძდება მაინც და მაინც ესეთ საუბრებზე. მო თქონდა საუბარი და მან თქვა რომ ქრივიძეზე მაქვს საუბარი, ანუ საკადაზე არა, ქრივიძე მეორე დავითი ქვია თორთები იმასა. ხო, ანუ როცა მქონდა და რო უთხარი ან ჩვენც მაგას ვიძახით, ან ჩვენ არ გვინდა ბიუჯეტი ფულს პირდაპირ გვაძლევდეს ეკლესიასო, სწორი არისო ისე და მოდელზე ვთქვით, კიო ეგ მოდელი ყოველთვის ვიძახებია. მაგრამ ეს სხვა ერთერთმა მამო. ან ხო დაამიტო შიგი რადიკალი ჯგუფის თუ არ შევხედავთ ესე, ხო, ვინც ყოველაზე ისე უნდა იყოს წესით. მათი განცდა ესეთია, მაგრამ ინსტიტუციურად სინოდის დამოკიდებულება როგორია, ხა არ ვიცი ამ ეტაპზე. ეხლა ჩვენ ვისაუბრებთ რაღაცების სახელმწიფო გააკეთა ამ კუთხით, როგორც არის თქვა სააგენტო შექმნა რელიგიის საქმეთა ცალკე სიპი სახით, ეს 19 თებერვალს დააფუძნა საქართველოსში კომისია შექმნა ცალკე, რომელიც ამ საკითხებს წავლობს, დადგენილება მიიღო, რომელთაც ოთხ რელიგიურ ორგანიზაციას როგორც წეხა მძანეთ დაფინანსება გამოუყო და ამაზე მინდა ვისაუბროთ ეხლა რა უბრალოდ შევისაუბროთ მე მგონი დროგვა ხო შესვენებს და დავალოთ ძალიან ვერ გავაკეთე 2017 წელს ამიერ გამიწევს ერთი 10 წუთი უნდა მაცალოთ ისე რომ დისკუსიაში არ შევიდეთ, იმიტომ რომ თეორიული რაღაცები ამოვწეროთ და მერე გადავიდეთ და ვიკამათოთ რამდენი წვინდა. თემიდან თემაზე გადავდივართ და რაღაცები რჩება და აგრეს რაღაცების გამოტოვება. ამავდროულად ისე ვქნათ რომ ეხლა რასაც მოვრჩებით, ანუ ამ რაც ლექციას, შემდეგ შესვენება გვაქვს. აი 20 წუთი შევისვენოთ, თუ გინდა იმ ბოლანში რომ მოვაწეროთ ამამდე ალბათ კონსკენდულობა საჭმელი და შეგვიძლია გადავაბოთ 2 საათი ერთმანეთს. ამ მე დისკუსიის ეტაპზე ეს არ იქნება ძალიან გამძლე. ოკეი. ახლა პირო ზიანი თანაზაურობის საკითხთან დაკავშირებით სახელმწიფო უნდა უნაზაურდეს ზიანი ყველას, ვისაც ეს მიაყენა. ჩვენი ეკლესია გვესმის რომ აი რაღაც უცა ლაპარაკობთ ეკლესიაზე, წარმოვიდგინოთ ეს რაღაც მეთთან ასოცირდება, თიურია, მაგრამ სინამდვილეში სამართლებრივი თვალსაზრისით თუ ეკლესიას მიუდგებით, ანუ იურისდიკციული თვალს შევხედავთ, ხო? ეკლესია არის კერძო სამართლებრივი პირი. მეორე რამ საჯარო სამართლებრივი პირი დაახლოს. ის არ ახორციელებს საჯარო სამართლებრივი უფლებამოსილებას. ის არ მოქმედებს როგორც სახელმწიფო ჩვენთან ურთიერთობებში. ამიტომ მისი შინაარსი უნდა იყოს კერძო სამართლებრივი. ჩვენ ცოტა ხანში მიუბრუნდებით თემას, როგორი სახით რეგისტრირდებიან რელიგიური ორგანიზაციები მათ შორის საქართველოში და სახელმწიფოს მიდგომებსაც, რომ სახელმწიფოს შემთხვევაში მართალ მიმართებაში არ შეარჩიათ სწორი ფორმა თელვი გადაწყვეტილებებში, როგორც არის მაგალითად, თუნდაც დაფინანსების ანაზღაურების ნაწილი.
ზიანი დანაზაურება, რატო როგორც მე კერძო პირს მივაკენე ზიანი და უნდა აუნაზაურო, ისევე ეკლესია უნდა გამიხილოთ ამ ტიპის სუბიექტად კერძო სამართალ ურთიერთობის მონაწილედ და მისთვის მიყენებული ზიანის დანაზაურება სამწუხაროდ სულად უნდა უზრუნველყოს. ეს არის მართლმადებელი ეკლესია თუ ეს იქნება ნებისმიერი სხვა კონფესია. სამწუხაროდ 2013 წამდე ჩვენ გვესმოდა რომ ეკლესიას ფუსოვაძოთ ეს ზიანის დანაზაურება, მაგრამ არც არ ეწერა ფუცოზე, ამ ფულის გადაცემა ხდებოდა ქაოტურად. ზოგჯერ ხდებოდა ფონდებიდან, ზოგჯერ ხდებოდა რაღაც კონკრეტულ საკითხთან მიმაში, როგორც იყო მაგალითად ვიღაცამ რაღაც ჩიპიანი პასპორტები ხო ეს წოდებული ხო ეს როგორც ძახიან აი ბარათები როგორც კი გამოვიდა და აწყდა ამაზე ერთი ამბავი ხო აი მე მაგალითად მეორე საკითხი მახსოვს აი რადგან რელიგიური ორგანიზაციების სტატუსს შევეხეთ 2011 წელს საქართველოს პარლამენტმა მიიღო კანონი სამოქალაქო კოდექსი 1519 პრიმი მუხლია თორმეტები რომელშიც ახალი რედაქცია შემოგთავაზა და ჩაწერა, რომ საქართველოში რელიგიური ორგანიზაციები შესაძლებელია დარეგისტრირდნენ, როგორც არასამეწარმეო არაკომერციული ურთიერთობები, ისე საჯარო სამართლის იურიდიულ პირებად. ანუ ჩვენი კანონმდებლობა რელიგიური ორგანიზაციების რეგისტრაციის კუთხით ერთ-ერთი ყველაზე კარგია, რაც ამერიკული მოდელი გვაქვს, სადაც ჩვენ როგორც უნდა ესე დარეგისტრირდეთ, კიდე არ დარეგისტრირდე, არ კარგი ამერიკული მოდელი თუ? ანუ კარგი. და მე რეაქციები როგორ მაგას აი მანდ მაგას ა როდესაც შენთან რელიგიური ორგანიზაცია შეუძლია იყოს საჯარო დარეგისტრირდეს და მე თუ მკითხავთ პირადად ეს არის ყველაზე სწორი რომ არ დარეგისტრირდეს საერთოდ იმიტომ რომ აი სახელმწიფო რეგისტრაცია და რელიგია და მუჰამედია ქრისტიანი სული ახალ კეისართან ანიმასთან დამარეგისტრირდე რელიგია არ არის რა იდეა რა რელიგიის იდეა ეს არ არის რა რელიგიის იდეა ძალიან ინტიმური პირადი ჩემი და ღმერთის ურთიერთობა და ჰაშუაში იყოს უგვერდი ხო მაგრამ მაგას იმიტომ აკეთებენ რომ როდესაც ფულზეს მიგება ვარი სად რა როგორ უნდა გადაიცოს ხელზე ხო არის ესე არა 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 კავშირი არსებობს ესეთი ფორმა და ის ამას ყოველთვის მაინც აკეთებს არ არის პრობლემა მაგის პრობლემა სამართლებრივი არის გადასახადებისგან გათავისუფლებული ხარ და ასე გაკეთება პრობლემა არის ამიტომ ზოგადად თუ ვიმჯერ რომელია უფრო სწორი ეს უფრო სწორია ჩემს აზრით რა შეიძლება მაგრამ მან მიდივართ მე ეს უცხო საკითხად როგორც არის მაგალითად ანუ ეკლესია მონასტრები რამდენი აშენებული, ამ IP ერთიანი უნდა იყოს ეს არარეგისტრირებული თუ ცალკე ყველა მონასტერში არსებული მდელი ცალკე არსებობს და მე ერთიანდებიან. აი ცენტრიკი საკითხებია რა. რისი? ა თქვენ არ ხართ რომ რა თქმა უნდა, მე რასაც ლაპარაკობ ეს ის არა, მე თქო არა ვარ რომ აბსოლუტურად თქვენ სიმართლეს ლაპარაკობ. ჩემი აზრით ესია, იმიტომ რომ ხატავდეთ ქრისტეს 12 მოწაფე, 11 ფუძვა თქო ერთი, ესე ვთქვა, დარჩა იქვე სადაც იმავე გვირაში ესე ვთქვა, სადაც ქრისტიანულა. ა 11 მოწაფე რომელიც დანაწნდა ამ ესე ვთქვა ხო 13 იმიტომ არა მარია მაგდალენელის იგივე მე რე ბიშოპები ხო არა შუშობა 10 20 წავიდნენ და რა ამიტომ ერთ დარეგისტრირეს ამის შეთანხმებით რომ ჩვენი ესე ერთად გადავწყოთ რაღაცეებს და ქვევის ვინც გვეყოლება ჩვენი იქნება ზევით ესეთ რამ ხარ ყოფილა ინსტიტუციონალიზაციას რელიგიები ზოგადად იძენენ განთავების იმ ეტაპზე როცა ბევრი იჩნევა ხო რომ ქრისტეს მოციქულების შედარება და არ შეიძლება როგორ შეიძლება რაცო დევი არის ქრისტეს მოციქულში არა საჯარო სამართლის იურიდიულ არა არა სხვა რამეს ვთქვი ქრისტეს მოციქულად იქნება დევი დღეს ანუ მის მოწაფედ იქნება მის გამაგზავნებლად ხო ესეა თეოლოგიურად ეს არის ხო ბატონო ქრისტიანობაზე კი ვლაპარაკობ ბატონო ისლამში ავიღოთ თუნდაც ყველა სხვა შორის ისლამში იერარქიები სხვანაირად არის ესე უკეთესად არის კი ეს იერარქიულობა არ არსებობს იქ ხარ უბრალოდ ორგანიზაციულად უფროსი ხარ არა იქაც არ არის ორგანიზაციულად უფროსი ხარ შიიტებთან არის ეგ შეიძლება ხო მაგას სუნაში ნაბევრად არის სუფისტებთან არ არის საერთოდ არ არის ხო ნუ არა იქაც არის არა ორგანიზაციული მეთოდობა აქვს ის არ არის რელიგიური ის არ არის რა ანუ რელიგიურად წორი კი არა ხარ ორგანიზაციულად მაღლად გახარ სამართლებრივი ქვია საერთოდ ამ ორგანიზაციებში მაგალითად რატო ვიძახი ნახე რაც უფრო ნაკლებად ხარ რეგისტრირებული, ნაკლებად კონტროლის საშუალება აქვს სახელმწიფოს. ეს არის იდეა, რა ამიტომა კარგი. რაც უფრო ნაკლებად შედიხარ სახელმწიფოსთან კონტაქტში, მით უფრო მეტად ნაკლებად ერევა სახელმწიფოს შენ საქმეში. რაც უფრო მეტად რეგისტრირდები, გადასახადების სისტემაზე დგები, აგერ რა ქვია, ყველაფერში უფრო მეტად ერევა სახელმწიფოს. აი, ამიტომ ვიძახი მე რომ უკეთესია. მოგეთ 2011 წელს მიიღეს კანონი, რომლის თანახმადაც ყველა რელიგიურ ორგანიზაციას მიეცა საშუალება გამხდარიყო CP, თუ კი ის საქართველოსთან ისტორიული კავშირში იმყოფებოდა. საჯარო სამართლის იურიდიული პირისპირ. ან იყო რელიგიათ აღიარებული ევროკავშირი, ევროსაბჭოს რომელიმე ქვეყანაში. რომელიმეში. რომელიმეში.
აქედან გამომდინარე ფაქტობრივად გაიხსნა სიტუაცია. ანუ გასაზრდა როგორ ხდებოდა ისტორიულ კავშირი ხონდა თუ არ ხონდა. ისე და არ ჩაიწერა ეს კანონში როგორ ხდებოდა, მაგრამ როგორ წესი პრობლემა არავის შექმნია. ხო ვინც ვიცოდა რომ სამკურ სამოცი ხოლო. თუნდაც ლუთერანული აიღე დეკრესია, თუნდაც იეჰოვას მოწმეები აიღე. ანუ ისტორიულად იცოდა ეგრე. ხო, რა თქმა უნდა, იმიტომ საქართველოში 80 წელია თუ 70 წელია იეჰოვას მოწმეები არიან და სულ 80 წელია რაც არიან, მე მგონი და ეს ისტორიული კავშირი არის და თუ ცოტა მეტი ხო არა მშულობა. ანუ მის თქმა მინდა რომ ეს კავშირების და ანუ ყველა ორგანიზაციას ეს თქმა ამ კრიტერიუმით მიეცა დარეგისტრირების საშუალება. და აქ მოხდა საინტერესო რაღაც, სადიანაც მანამდე საჯარო სამართლებრივი სტატუსი ჰქონდა მხოლოდ მართლმადიდებელ ეკლესიას, დაიწყო გამოსვლები, გვახსოვს, ატყდა ერთი ამბავი, რომ არ იქა ქართლობა არ ხო, ეგ ზამთრის ფათაშორის იქ მახსოვს პრიობის სასულიერებისგან ქართლის დედა და სომხის დედა თანასწორი რატო უნდა იყოს და თუ შუშანი ის იყო რა ქვია. ანუ ეგეთი ჩვენი საფრთხეს არ ვიცი, რომ ქრისტიანობა ჩამოვაყალიბეთ, რაც არ არსებობს. ანუ რო ჩამოვაყალიბო მაგალითად როგორ არის ანუ ეროვნულობა არ არსებობს რელიგიაში, ქრისტიანობა ეროვნებას არ ცნობს და ჩვენ შევქმნით ეროვნული ქრისტიანობა რაღაც, ქართული ქრისტიანობა დავაკეთეთ ამას და ამიტომ ეს რო დაიწყეს პროცესები, აი მაშინ უცებ მოხდა გარკვეული დაფინანსებების მიმართვა სინოდის აგენდას, სინოდი უცებ დამშვიდა, დაწნა და ყველაფერი კარგად გახდა. აი მაშინ იყო არა 12, არამედ 17 ლენდ კრუიზერი, ბდელ კრუიზერი ესე წაწე. სინოდი გადაეცა. ამიტომ როცა ეს ამიტომა საფრთხის შემცველი გამიგეთ ესეთი ურთიერთობა, რომ შეიძლება ეკლესია სწორად დაპროტესტებდა რაღაცას იმ შემთხვევაში, ხო? მაგრამ გაჩნდა იმიტომ რომ რაღაც სარგებელი მიიღო. ანუ ეს თამაში არის არასწორი თვითონ რა. რომ სახელმწიფო ევაჭრები, ამას მოგცემ ის დამითმე, ამას მოგცემ ის დამითმე. ეს არის. აი, უცდელად რომ ვისაუბროთ თქვენი აზრით, რამდენად მიგაშიას რეალურად რომ ეს პრობლემა აღმოიწვება როდესია? აღმოიწვება გარდაუვლად. პატარომ გარდაუვლად აღმოიწვება. აღმოიწვება? კი. და ეს ჯერ ბიდოსტატის მაჯურიაში წერია, მოგვიგებული. არა. მე ვფიქრობ, ეს პრობლემა არა. არის science fiction. ეს პრობლემა, ეს პრობლემა ოსი ხოში აღწერილი არის ზუსტად ის science fiction-ად რა არის ამისი? მე მაგიტომაც ეგ რო აღწერილი არის, კოსატილია გასაფულია ეკლესია გამოაცხადა და მტრა. ეკლესიამ გამოაცხადა მტრა და კოსტენტინე გამოსაფულია. ის ხო მაგრამ ამ საკითხზე როგორი პრობლემა რა შეა? მაგალითად, სახელმწიფოს უპირატესი თუ არა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ, მიზანი არის ყველა რელიგიების თავისუფალი და ყველა ადამიანის ხონის სულ განხორციელოს, ყველა რელიგია იყოს თავისუფალი. ყველა რელიგია იყოს თავისუფალი. ყველა რელიგიას გააჩნიათ საკუთარი რიტუალები, ხო, რომელიც ახლა პრაქტიკულად რო პრაგმატულად რო შევხედოთ, ეს რიტუალები გარკვეულ ხარჯებთან არის მაინც არის დაკავშირებული აღებულს. იგივე რაღაც ადგილს, რაღაც ფართი უნდა იყოს, სადაც ერთად შეიკრებებიან მოსველი და არა მარტო ქრისტიანობა, იგივე იეჰოვას მოწმეები, ხო? ანუ სახელმწიფო მარტო ქრისტიანობას ხო არ აფინანსებს. ანუ სახელმწიფო გამოყოფს რაღაც ხალხს იმისთვის, რომ რაღაც რელიგიური დევრება სულად მოახერხონ საკუთარი რელიგიური რიტუალები აღასრულო, ხო? სახელი გამახსენეთ თქვენი? ლევან. და ანუ კიდევ მოდი ერთხელ მოვხდები კონცეფციას, ანუ თუ კი ატომზე შეუწყო სახელმწიფო ხელი, ეს არის შენი კითხვა, პირიქით სხვა რელიგიების განვითარებას, ხო ეს არის? როგორ ხელი რატომ უნდა შეუწყოს პირიქით რელიგიურ ყველას თუნდაც? ხო, რა თქმა უნდა. თუ ამას დავარქვათ დაფინანსება, თუ მინდა დავარქვათ ხელი შეწყვეტ, მან ფული და ეს მაინც სახელმწიფო რატომ არსებობს? სახელმწიფო რატომ არსებობს? ისე ვაკმევებით. იმისაც რომ დაიწყოს საკუთარი მოქალაქეები და დაშეყოს მართვის წესრი. კარგი, ბატონო. თავი ფუნქცია არის მოქალაქეთა უფლებების დაცვა. კი ბატონო. ან მე უნდა დამიცვას, თქვენ უნდა დაგიცვათ, უნდა დაიცვას დემეტრე, რომელიც არის, უნდა დაიცვას ყველა რა. უნდა დაიცვას თითოეული ჩვენგან. ეხლა მე ვსვამ კითხვა, ჩვენ ამისთვის ვიხდით ფულს. დიახ. მე არ ვიხდი ფულს იმაში, რომ რელიგია იქადაგოს სახელმწიფო. არა, არა, ვერ მომწონს. არა. ამაში ვიხდი ფულს. თქვენი ხდით ფულს, თქვენი უფლებები და ჩემი უფლებები იყოს დაცული, ხო? აი მაგალითად, ჩემი უფლება არის ისიც, რომ ჩემი წამსი, ჩემი რწმენა სულად განვახორციელო, ანუ დაცული. მე წადი და შეწირე. ანუ სხვა სხვა შეიძლება არ ქონდეს იგივე წამსი. ვერატო მაგინასებინებ შენს ადამიანს, ბატონო? მე ანახე რა არის, შენი წმენა განვახორციელო. და ან იმ შემთხვევაში ანუ უკაცრავად ჩაიჭე, თუ მე ვერ მოახერხებ იგივე ჩემ შემთხვევაში წავიდე კვირას და დავეს რო წირვას, ჩემი უფლებები შეიძლება. სიტყვაზე მე არ მაქვს საშუალება იმისი და ანუ რა მარაზმია რომ მე თვითონ დავძე და ვილოცო ეს ფათემა. მე არ მაქვს იმის საშუალება რომ მივიდე და დავეს რო წირვას, ჩემი უფლებები ამ შემთხვევაში დაიწყო. არ დაიწყო.
არ დაგვა. თუმცა სახელმწიფო არ არის ვალდებული წმენდის თავისუფლება. წმენდის თავისუფლება ნიშნავს სახელმწიფო უფლებისა და არ უნდა ჩაერიო შენ წმენაში. ან მას ნეგატიური ვალდებულება აქვს, რომ შენ წმენაში არ ჩაერიო, ეს მოიცავს წმენდის თავისუფლება და პოზიტიური ვალდებულება აქვს, სხვა თუ ჩაერება დასაჩეს. მას არაკისრია ვალდებულება, წმენდის თავისუფლება არ მოიცავს სახელმწიფო ვალდებულებას, რომ შენ შეგიქმნას და დაგეხმაროს რომ შენ მოიცავს. ეს ვალდებულება არ არის. წმენდის თავისუფლება, წმენდის თავისუფლება როგორც უფლება, ხო ჩვენ უბრალოდ ვლაპარაკობთ, მოიცავს სახელმწიფოს ვალდებულებას პირველ არ ჩაერიოს შენ წმენდის თავისუფლებაში, ანუ არაგიგრძალოს რო ილოცო, არაგიგრძალოს რაიმე რიტუალის ჩატარება და მეორე, თუ კი ვინმე ჩაერება, რომ ის აღკვეთოს. აი ვიცი, მაშინ მე რო ვიყო სახელმწიფო და მე რო ვსურდეს, რომ მაგალითად ჩემი პირადი სუბიექტური მიზნის დამოკიდებულების გამო იაღოვოს მოწმეების სრული საქმიანობა თუ საკუთარ, ანუ რო აღმოფხრა, აღკვეთო. ხო. სიტყვაზე ახლა იაღოვოს მოწმეებს არა აქვს რაღაც ну я говорю про пиробита тави пиробита ვიღაცებს არ აქვს იმის საშუალება რომ აი ჩვენ საკუთარი ადგილი დაიჯეონ ფარტიკ სანთლები იქნება თუ იმათ რა რიტუალებს იქნება არ ვიცი მე ყოველთვის გავაკეთებ იმისთვის კანონიერად რომ ამ ადამიანებს ხელი შეუშალო ყველანაირად ვერ გააკეთებ კანონიერად როგორ შეუშალო ხელი აი მაგათ კვაკერი ვარ რვა კაცია სულ საქართველოს კვაკერი თვალს ამაზე ეკლესია არსებობს მეგობა ამერიკას ამპოპულარული შორის კვაკერებს ეძახიან მეგობართა ეკლესიას და 8 თუ 9 ადამიანია სულ საქართველოს მოკეთ და ამ ადამიანებს არ აქვს ეს რამის ინსტიტუციონალიზებული რაღაც ესეთი რა საოცარი აი და მე ვარ ხა კვაკერი თქვა და გადავწყვიტეთ რომ ვიკითხოთ საოცავის სახელი როგორ შემიშლიხელს ან თუ თქვენ ამის შეფერ გაგაჩნდეთ მე ამ ფოჩი ვეშეგიშით. სახელმწიფო არ გამაჩნია სახელმწიფო რავალდებული არ მომწეს. სახელმწიფო არ გაგაჩნია სახელმწიფო იმიტომ არ. სახელმწიფო არ გაგაჩნია ტაპიკი არ გაჩნდა ქრისტიანული კვაკერებთან. ტაპიკი არ გაჩნდა ქრისტიანებთან, მაგრამ მოახერხა ამ ეკლესიის აშენება, ესე რომ ფულზე რელიგია საერთოდ უნდა იყოს მიმული. წმენდის განსახოსებად ფულის აღწევა საერთოდ არ არის აუცილებელი კომპონენტი. მე არის არ მაგაში ეკლესიის მაგაში რელიგიის განსახოსებად თუ რაც მეტად პირ რელიგიისთვის არის ხოლმე ყოველთვის ფულზე. არა არა რომელი კარგი რომელი კაცო, იმასიც ნიშნავს ქრისტეს ხელს ეკლესია როგორც ესე ნიშნავს ქრისტეს ხელს ეკლესია არა შენობა მონასტერი არამედ ეკლესია როცა შენობა ეკლესია ქრისტე მოეკლესიის წევრი ვარ პირობით ბევრად არ არის ხა ესე ვიცი რა ეს ნიშნავს შენ ქრისტეს მონაწილე ხარ მისი წევრი ხარ აკეთე გამომდინარე შენ აუბრო ფულის გარეშე ეკლესია მე არ ვუფრო ფული ეკლესიას არ შეიძლება ქონდეს ამას არ ვამბობ არ უნდა არ ჭირდება და არ ვამბობ რომ ფულის გარეშე ეკლესია ვერ იარსებებს რატო ვერ იარსებებს ანუ შეიძლება იარსებოს. რა, თქვით რომ ვდები რომ მომსახურებაში ფულს თხოვს კლიენტი და ართმევს ესე თქვა, მაგრამ ზოლია? ხო, არა, ეს არის. ადამ, ეს უნდა რომ მიცეს ფულს, ეს მის უკვე. არასდროს დაგხოვდა რომ შემიადეთ იმაზე საუბარო, ქრისტე აღავლინდა წირვალოსვას ეკლესიის გარეშე და ეკლესია. არა, ეკლესია თავად იყო. ეკლესია შენობა არ არის. მაგრამ ქრისტე არ არის ხო აქ და სანქტა. ეს ახალი თუ ქრისტე არ არ თუ უკვე ამას აქ არის ქრისტე. არა, ეგ არის. თუ არ უკვე არ არის რა თქმა უნდა. რომელი ახლა? მე არა ვარ პოზიციები დაკავებული ეს რა, რომ რაღაც გიქანაგოთ ქრისტე აქ არის. ეს თუ ჩვენ ახლა რელიგიური იმის მოსავალ და იმ შეიძლება რომ იმდენიც ან კითხვა დაისვა რომ ფულის სახელმწიფო როგორ შეუშალოს ხელი ნებისმიერს ვერ შეუშლის თქო მე ვამბობ არა მე კითხვა საუბარობ იმაზე ვამბობ ამიდან წამოვიდა აი დაფინანსება არ არის აუცილებელი გე სახელმწიფოს გან არ არის ფული არ არის საჭირო რა სახელმწიფოს გან არ არის ხო, აი სახელმწიფო ეთიკური უკაცრავად
უკაცრავად ერთი წუთი რა. არა, არა, უკაცრავად ერთი წუთი. ერთი წუთი, ერთი წუთი შეიძლება. თუ კი ერთმანეთს არ მოусმინოთ, გამო ზორობი ადამიანის ბევრი დიალოგი, რომელიც არაფერს არ გვესმის უბრალოდ. ხო, დავწუთ, ამიტომ და შემდეგ. არ არის ძალიან ხო, როდესაც რელიგიაზე საუბრობთ, ნულაპარაკოთ მარტო ქრისტიანობას და მე ნულაპარაკოთ, რომ სხვა რელიგია არ უნდა დაიწყოს, სხვაზე საუბრობთ. მე არ საუბრობ მარტო მართლმადიდებელი ეკლესიაზე. მართალი. არის საუბარი ნებისმიერ რელიგიურ ეკლესიაზე, ხო? როდესაც მე გამოვყოფ ჩემი ჩემი სამშობლოსაო და შენ ბიუჯეტში ფული და ბიუჯეტთან ფინანსდება, ხო? რელიგიის ოკანო. შენ ხარ ლაპარაკობ მე ათეისტას არ მინდა რომ დაარისა კათეისტი. ერთი ფინანსდება სხვა რაღაცის გამო. შენ არამედ ვიღაცას ხო? დაფინანსდეს არ მინდეს ზოგიერთს არ უნდა რაღაც სხვა რაღაც საქმეს, მაგრამ ეს ხდება, ხო? ეს არის ჩვეულებრივი მოვლენა. ჯერ ერთი როდესაც საუბარი არის რომ რელიგია არ ანუ ناسი შედება ქრისტიანობას საპატრიარქოს რომ ეძლევა 25 მილიონი ბიუჯეტიდან აგიან 14 მილიონი ნახევარი გადის სასულიერო განათლებაზე რა ანუ ისე და მე სასულიერო განათლება პრობლემაა ეს სხვა თემა არის ეგრე დემეტრე დემეტრე არა სახელმწიფო რატო უნდა დააფინანსოს სასულიერო განათლება სახელმწიფო რატო უნდა დააფინანსოს სასულიერო განათლება მაგალითად თუ ხალხი რომ დააფინანსოს რატო რატო რაც 4 წელია ალბათ. რა, არა, რო? ანუ კაი, ახლა საწოთა კავშირის დროინდები ადამიანს ვერ ექნებოდა, ხო, ისეთი განათლება, რომელსაც ეხლა მიიღებს, რომელიც ამ კეთდება. ეს პროდუქტი რომელიც საერთოდ გამოვიდეს ის სემინარიებში, ხო? მივიღე თამაშო 5 წელს. სხვა რამეზე საუბარი. საუბარი აქვს სხვა რამეა. მე 25 მილიონს ვაძლევ ეკლესია სახელმწიფო. ამას და ფინანს მე კი არ უსაფრთხო სადახარჯო. აი ეს ის დიდი გაწევილი არის, ბიუჯეტში გაწევილი არის 14.495.000. კი ბატონო, რა უნდა დავლეს? დასაფინანსებლად რო განახლო. კი ბატონო, დასაფინანსებლად ორი სასწავლებელი აქვს უმაღლესი და კიდე რაღაც 3-4 ცენტი ბავშთა რაღაცა. გასაგებია, მაგრამ სხვა რამეს ვაპოვო. ხო, არ გაიგებ. არ, არ. ვარ კონტროლდება. როა დაგაკეთებო სხვა პრობლემები. ეს დაიწყოს, ეს არის ეკლესიის ფული და საუბარი დახარჯო. ეგ ეგ მეორე პრობლემა. არა, ნახე რა თქმა უნდა, ნახე თავი რაღაც არის და აი თქვენ ეხა დადგენებას თუ კი მოგვეცემა საშუალება გავხსნი, 4 ორგანიზაცია ხო დააფინანსეს კიდე. ანუ გარდა ახალგაზრდებული პენსიისა 2014 წლის იანვარში გამოიცა ფალობის დადგენილება, რომლის მიხედვითაც 4 რელიგიურ ორგანიზაციას, ეს არის იუდაური თემა, კათოლიკე ეკლესია, სომხური სამოციქულო მართლმადიდებელი ეკლესია და მუსლიმური თემი სახელმწიფო ბიუჯეტიდან გამოეყო თანხები. ესა ჯამურად არის 4 მილიონი თუ არ ვცდები რა, ეს თანხა რო 4 მილიონი ნახევარი. ხო, ზუსტად არ ახსოვს სიცხე. ანუ ამ 4 ორგანიზაციას უთხრეს თქვენადგანაც ეს სამართალ კავშირის ამბავი, შენ ხარ თუ არა ის, რომელიც გინდებაო და მაგრამ მუსლიმური ორგანიზაცია სამია საქართველოს რეგისტრირებული რა. თქვა სომხური ორია მაგალითად, კათოლიკეც ამ მესამე რომ მუსლიმთა კავშირი. აჭარების, აზერბაიჯანების და კიდე ანუ სომხური ორი რომელი? სომხური ერთია და მეორე პატარას ახალ ქალაქში აქვს რაღაც პატარა ცალკე რა. ანუ ქართულ სომეხთან რაღაც ანუ ეს ხარი ეჩგანზე ექვემდებარება, ეს რაღაც ცალკე აქვს რა. პატარაა თუმცა ან რატო ვიზახე, ხე? კათოლიკეები 4 თუ 5-ია, სულ ერთი რომელიც რომის პაპს ემორჩილება პირდაპირ დანარჩენები ისე არის. სანამდე უთრაო თქვენ უნდა გაანგარეთიანდეთო და ისე მოგცემთო, ანუ ესე ვთქვათ არც არ მოგცემთ. იდეა, რაც შეთანხმდეთო, ან საბჭოს შექმნით და რაღაცა. ის სხვადასხვა რელიგიის. არა, კათოლიკე ყველას მაგალითად. სომხური რომელიც რომის პაპს ემორჩილება და სხვები რომელიც არ ემორჩილება. კი, უთხრესო მოილაპარაკეთ ეს. არასწორი მიდგომაა. მე როგორი მიდგომა რა შუაში? არა, თავარი ეუბნება სხვა რომ მე დავადგენ შენ ხარ თუ არა ის რომელიც საქართველოში იყავი. და სუხასაბა ორბელიანი რომელიც არ მოადგენდა სუხასაბა ორბელიანი რომელიც გაგზელება ვერ გაიგებ ხო? იმისი თუ ამის ისიც ძახს მე ვარ ისო და ძახს მე ვარ ისო და სწყედა იყო ის თუ ცურდა იმიტომ. აა თავარი სხვა რამეა. აა თავარი არის აქ ის რომ ეს ოქიცო დააფინანსა საქართველოს ზიანსანაზღაურების კომპანიაში. მან და ჩაწერა რომ ფული რომელიც მათ გადაეცემა თუ კი ზიანსანაზღაურება რაში დახარჯავს მისი გადასაწყვეტია.
აი გარო თავად. როცა ჩვენ ამბობთ სახელმწიფო ბიუჯეტი 25 მილიონში ჩაიწერა განათლებისთვის რა რაღაც ფული, ხო? სასულიერო განათლება. ხო, არასწორი არის თვითონ კონცეფცია, შეთქი ზიანს უნდა ზაურო, რატომ უწე რაში დახარჯო სახელმწიფო. ეგა ზიანი მე მინდა ავანაზაურო, არა სასულიერო განათლებისთვის დავხარჯე, არა დავუდე ფული ბანკში და პროცენტით მარჯინა უბებს ხელფასი გადავხარჯე. პირობითად ვიცახი რა. უხეში არამინდა უნდა ჩაერიოს იმუში თუკი ზიანის ანაზღაურება. და თუკი არ არის ზიანის ანაზღაურება და დაფინანსება. აში თქვი რომ დაფინანსება. მაგრამ სახელმწიფო ცოტა ხანდა მოგცემ საშუალებას პირველი ვთქვა. ეხა ამიტომ, როცა ჩვენ ლაპარაკობთ ზიანის ანაზღაურების კომპონენტზე, ცალსახად ვადასტურებ, რომ სწორია ზიანი უნდა ანაზღაუროს, ოღონ ზიანი რამდენიმე უნდა დაითვალოს და მე უნდა ანაზღაუროს. და შენ რო არიცი, რომ ზიანი რამდენია და ისე უხდი ამბოს დაპირებ ეს ფული უხადო მანამდე სანამ არ მოგწინდება შენან მას, ეს უკვე ზიანის ანაზღაურება კი არ არის, არის წინა კორუფციული გარიგება თავისი ბუნებით. იმიტომ შენ შეიძლება ხვალ აღარ მოგეწონოს რაღაც ეკლესიის აქციელი და არ მიცე ფული, ან ეკლესიას არ მოეწონოს შენი საქციელი და ორმაგი მიცე. ანუ იბაჭი, ეგ არის ძალიან დიდი რისკი. ეხლა მეორე საკითხი რაც მინდოდა მეთქვა, ეს არის ცალკე დაფინანსების საკითხი. ნახე, ჩვენ 1920-ის კონსტიტუციას რომ ახსენებთ ხოლმე და ამბობთ რომ მის სამართლებრივ კონსტიტუციურ სამართლებრივ უკიდურობას ვეყრდნობითო, ხო ესე გვიწერია ჩვენი კონსტიტუციის პრეამბულაში. იქ იცი რა გვიწერია იმ კონსტიტუციაში, რომ იკეძალება ნებისმიერი რელიგიის დაფინანსება. 20-ის კონსტიტუციაში გვეწერა. ნებისმიერი რელიგიის დაფინანსება იყო აკრძალული. რატომ ნახეთ? ყოველთვის დემოკრატიული. იმიტომ რომ სახელმწიფოს ფუნქცია სწორედ იმიტომ რომ სახელმწიფოს ფუნქცია სწორედ იმიტომ რომ თავად სახელმწიფო არის ფიქცია, ვერ იქნება რელიგია, რელიგიის დაფინანსება. კონკრეტულ რელიგიის ხელშეწყობა, პროზელიტიზმი, ეს ვერ იქნება სახელმწიფოს ფუნქცია. სახელმწიფოს ფუნქცია უნდა იყოს რელიგიის თავისუფლების დაცვა, რომ ვინმე შენს ინტიმურ სფეროში არ შემოიჭრა ზედმეტად. ანუ წერის თავისუფლება, თო კონსტიტუცია რა სტანდარტს გვიდგენს, რომ ერთადერთ შემთხვევაში, როცა სახელმწიფო შეუძლია ამაში შემოიჭრას, არის თუკი მისი გაფორცება სხვების უფლებებს დახავს. ეს არის. ეს თვითონ პოლიტიკა მოხდება საშუალებას. აქედან გამომდინარე, სახელმწიფოს ფუნქცია რომ დააფინანსოს ეკლესია, ეს არ არის რომელიმე რელიგია, ეს არ არის მისი ფუნქცია. მე კარგად მესმის, ეხლა რომ თქვენ თავში ეხლა როცა კითხობთ სამ და ოპონირებას მიწევთ, არ ვარ დარწმუნებული რომ ცალსახად ეგეთი პოზიცია გაქვს, უბრალოდ ფიქრობთ თქვენ თვითონაც და ეძებთ არგუმენტებს უფრო მეტად ყარად დავალაგოთ, ხო? მოდი ეხლა რაღაც საწორის ორ პინაზე ეს რაღაცები რაც ვილაპარაკეთ, ხო? რაც ამდენხან მოვიფიქრე, რაც ამდენი ხნის კამათ შედეგად ჩამოყალიბდა. პირველი რომ მე ვამბობ, საქართველოს სახელმწიფოს არ აინტერესებს რომელი მოქალაქე რომელი რელიგიისა. ვარ თუ არა მაშინ მართა? კი. არ უნდა აინტერესებს. ხო თავხდები თუ არა დაბეთ? კი, არ უნდა აინტერესებს. არ უნდა აინტერესებს. კეთ. მეორე, სახელმწიფოს თუ არ აინტერესებს რომელი მოქალაქე რომელი რელიგიისა. მისი მოქალაქე რომელი რელიგიისა. რატომ აძლევს რომელიმე რელიგიას ფულს მისი რწმენის გასავრცელებლად? როგორ? მისი რწმენის გასავრცელებლად რატო აფინანსებს? ზოგადად შეხოვეს სახელმწიფოს თავისი სიმკვრივე შეიძლება აინტერესებს რომელი ადამიანი რომელი რელიგიისაა და აკრძალული არის კანონმდებლობითაც და ისეც რომ სახელმწიფო კანონმდებლობას დაარღვევს სახელმწიფოს. მას კანონმდებლობა დაარღვევს კი არა, შექმნა ავტორიტარული სახელმწიფოს ტოტალიტარული თუ გინდა და იცი რომ მარტო ქრისტიანობა კი არა, რა სხვა რელიგიას მოიგონება, სტალინიზმს შექმნა, ახლა რელიგიას ვიყრე ეგ არის და ამით მართავ ახლა. ასე ყველაფერი შევაბობთ. ჩვენ იყო დემოკრატი სახელმწიფოზე, ლიბერალურ სახელმწიფოზე. ანუ თქვენ მეორე წანდას რატომ უნდა აინტერესებდეს სახელმწიფო იყოს დაინტერესებული, რომ რომელიმე რელიგიური ორგანიზაცია წახალისოს? კი ბატონო. ანუ ამ შემთხვევაში სახელმწიფო კი არ აინტერესებს მისი მოქალაქეების რელიგიურობა. სახელმწიფო ამ შემთხვევაში არ აინტერესებს კონკრეტული ადამიანის წამსი, მაგრამ რაღაც თანხას გამოყოფს. უბრალოდ აინტერესებს იმისთვის, რომ დაადგინოს მოსახლეობის რა პროცენტი არის სიტყვაზე ქრისტიანი, რა პროცენტი. რატო რაში აინტერესებს? იმის რომ თანხების გამოყოფის დროს, ნუ რეალურად თუ იყო ხა ეს. არ თანხა რატო უნდა გამოუკოს თუ მაგას ვამბობ. თანხა როარ გამოუკოს, სასაჭირო არ არის. თანხის გამოყოფა ამ შემთხვევაში არის საშუალების მიცემა იმ მორწმუნეებისთვის სრული მოცულობით განახორციელონ საკუთარი ფრენს რეალიზება. უკაცავთ ერთ წუთს. კიდე რა ჩაგედო წრეზე მიდიხარ ხარ ხარ და მე გეუბნებ ესეთ რამეს თუ სახელმწიფოს უნდა აინტერესებს თუ არა რომელიმე პირი არის თუ არა რელიგიური. რელიგიური სხვა ანუ რომელიმე წმენის მიმდევარ არ უნდა აინტერესებს. კეთი. მეორე კითხვას გისვამ. წმენის თავისუფლება როგორც უფლება მოიცავს თუ არა სახელმწიფოს ვალდებულებას დააფინანსოს თქვენი წმენის განხორციელება? ბოტონი თავისუფლება მაგას არ მოიცავს. არ მოიცავს. აბა რატო ავალდებულებს სახელმწიფოს ფული რომ მოგცეს რომ ილოცო? ანუ გიომოთ გეტყვით იმისთვის რომ ანუ თანამედროვე წერის თავისუფლება მას არ იცავსო. წმენის თავისუფლება შეიძლება არ იცავს, მაგრამ ახალისებას არ არის. ახალისება რას ქვია კაცო? თუკი რაღაც ვალდებულებს ახალისება. ხო, რაღაც ეკლესია რაღაცის ეკლესია იმისთვის რომ სიყვარული აშენდეს ჩემს საცხოვრებელ ადგილთან ახლოს ეკლესია. იმ ეკლესიაში
სიყვაზე იმუბანჩი სიყვაზე არ აქვს იმ ეკლესიის ბრეოს იმდენი საშუალება რომ მხოლოდ და მხოლოდ საკუთარი შემოწირულობით უახდინოს კანდელის და მე რატო არ ვარდებული მე გიორგი შენიერაძე რო თქვენი სანთელი ვიყიდო კაცო მე რატო არ ვარ მე რატო არ ვარდებული მაგალითად ის რომ როდესაც სახელმწიფო აკეთებს რაღაც როკ კონცერტს ხო არის საიტზე კონცერტი არ მინდა რა არა არა სიყვაზე მოშამოდის მე ბილეთს ყიდულობ არა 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 მოწევა ძალიან მიუწე საშუალება იგაცო ერთი თუ რატომ არის ვალდებული გადაიხადოს რომ არა ერთი წამი ერთი თუ იგაცო ეხლა ერთი თუ დაირია რა იგაცო მიუწე დაასრულოს საშუალება შემდგომ თქვენ გიდოდათ რაღაც მომართალი შემდგომ თქვენ გიდოდათ და შემოვიდეთ თუ არ მოუსმინეთ ვერ გავიგებთ რა ეხლა იქნება ეს ჩვენ ჭკუაზე დავრჩებ ყველა ბოლოს და ასე უკვე დავასრულოთ ანუ ძირითადი პროტესტი ჩემი ამ აზრის მოდის იქნება გამომდინარე რომ მე არ ვარ სიტყვაზე ქრისტიანი ან მაჰმადიან საერთოდ არ მწავს და მე რატომ ვიყო შენ სათებ ხო ასე კი ბატონო კი ბატონო გეთქვით როდესაც მე სიტყვაზე ქრისტიანი ან მაჰმადიანი და როდესაც ვიღაცა ხო სიტყვაზე ათეისტი მიხდით გადასახადს უბრალოდ გადასახადს არა საშემოსავლოს ხო ბიუჯეტი ჩვენგან შედის ფული ეს ფული ჩემი მხრიდან ხმარდება ზოგჯერ ისეთ რაღაცას რაც ჩემი აზრით მიუღებელია ანუ მაგალითად ერთ სუფრი აღარ გავაკეთე როდესაც სიტყვაზე როდესაც ორ მარტივ რაღაცას სიტყვე სახელმწიფო აფინანსებს რაღაც გასართობ ღონისძიებას სიტყვაზე იხარჯება მილიონები ფული იმაზე მე წინაღები არ ვარ სიტყვაზე რო ჩამოვიდეს ვიღაც მომღერალი სიტყვაზე და გამოიმართოს როკ კონცერტი ძალიან კარგია მაგრამ სიტყვაზე მე ხო შეიძლება ახლა პასუხს გეტყვი პასუხი ეგ არ არის საკამბლო ვალდებულება ის როკ კონცერტი ჩატარდეს ეს არის ერთჯერადი გადაწყვეტილება პოლიტიკური ხელისუფლების რომელიც თუ კი არ მოგწონს რომ ამას აკეთებ ხო აღარ არის ჩი და ჩვენ ვაპარაგობთ სახელმწიფო ზოგადად ინსტიტუციურად უნდა აფინანსებდეს თუ არა ეს ერთი არის პერმანენტული და მეორე ერთჯერადი აქცია ერთჯერადად მაგალითად სახელმწიფო შეიძლება ადგეს და პატრიარქის იუბილის გადახდასთან დაკავშირებით როგორც რაღაცა გამოყოს თანხა ან იგივე შეიძლება გამოყოს მუსლიმს მაგრამ არა ან ის დაფინანსდეს სწორი იქნება, მაგრამ არ ფინანსდება. ხო, ანუ რატო იქნება სწორი, მაგას მე საერთოდ მოკლებ. დემოკრატიის განვითარების აუცილებელი კომპონენტია და ამიტომ შეიძლება ინსტიტუციურად არასწორად ვამბობ იქნება, რომ რაც თქვენ თქვით, კარგი არგუმენტია, შეიძლება ეს პერმანენტულ სახით იმას არ ამას. ფული რეალურად რო ვილაპარაკო, პრაგმატულად ფული იმაზეც მიდის, აი, ამაზეც და ეს ფული არის ჩვენ, როგორც ჩვენი არა ჩვენი. მესმის, მაგრამ განსხვავება ის არის, რომ ერთ შემთხვევაში ფული მიდის. ერთ შემთხვევაში ფული მიდის რელიგიურად ნეიტრალურ ღონისძიებაში, კულტურულ ღონისძიებაში, რომელზეც შეიძლება ნებისმიერი რელიგიის მესვეური მივიდეს და გემოვნების ამბავი, ეხლა დისკრიმინაცია დაუშვებელია მუსიკალური გემოვნების აბზუზო ხო არ გაგიგიათ ესეთი რაღაცა, ხო? დისკრიმინაცია დაუშვებელია მუსიკალური გემოვნების აბუზზე ხო არ არსებობს ესეთი რა? ანუ დისკრიმინაცია რატო რელიგიაზე? ამაზე ჭამენ ადამიანები ერთმანეთს და იმაზე ნაკლებად ჭამენ ადამიანები ერთმანეთს. ამიტომ სამხრე ეს არ არის საერთოდ. მაგრამ ის არის ერთჯერადი ღონისძიება ყოველთვის, რომელიც თუ არ მოგწონს შენ ისე ჩაატარა, ხო აღარ აირჩიო. მაგრამ ეს როცა დაფინანსებაზია, ეს უკვე ინსტიტუციურია, თქვენ გინდოდათ არ მოგწონს საშუალება. ჩემი აზრით მოკლედ ვიტყვი რომ უნდა გავიხსენოთ და რატომ შეიქმნა სახელმწიფო რომ თქვენ ახსენეთ სახელმწიფო არ შეიქმნა იმისთვის რომ რაღაც კონკრეტული ადამიანის მოთხოვნები დაკმაყოფილოს მთავარი მიზანი იყო ადამიანების დაცვა იმ დროს როდესაც თვითონ ადამიანები მოქმედებენ და თავის თავზე ზრუნავენ ანუ რაღაც ბიზნეს ასე ვთქვათ იყო ორი სოფელი გავიხსენოთ ხო რა როგორ შეიქმნა იმისთვის რომ ვაჭრობა მომხდარიყო და უსაფრთხოება სახელმწიფო შეიქმნა და როგორ ვაჭრობენ და რა საკეთებენ ანუ აქე რა გამოდინარ საერთოდ არ უნდა აინტერესოს სახელმწიფოს ასე რელიგია არ არსებობს და რა მდგომარეობაშია უნდა აინტერესებდეს უსაფრთხოება რომ იმ რელიგიას რელიგიურ პიცს არ არის არ არსებობს და დანარჩენი მას არ აქვს ან ჩემი აზრით ადამიანთა დამოკიდებულება ნამდვილ დემოკრატიას, ნამდვილ ყველაფრის თავისუფლებას, ვერცერთ სახელმწიფო ვერასდროს ვერ მიაღწევს. ყოველთვის იქნება რა. ასე ნამდვილი რა აჭარა. კარგი, ამას თავი დავაკავებდი. რა არის სახელმწიფო? რა არის სახელმწიფო? უკაცრავ. დემეტრე ხელსგვიშლი, ბოდიშკი ხელსგვიშლი. როგორც ქალბატონმა რატია ხალხზე გასწავლა, სახელმწიფო თავი არის ტერიტორია, ხალხი და აღარ მახსოვს მესა. ეს სამი რამე არის
Gatsa, dertuti mausvinot ra. Ალბათ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის პრობლემა, რომელიც პრინციპში ქონდა საქართველოს, თურქეთის მხრიდან მომავალი საფრთხეს თუ გავითვალისწინებთ, იმიტომ რომ თუ რაღაც არ შეიძლება, იგივე საფრთხე დაემუქრებოდა აჭარასაც, როგორც აფხაზეთს. მეთანხმები თუ არა. ანუ თურქეთსაც რა მოხდებოდა, არავინ არ იცის. უცხელად რო გითხრათ, ორ ჩელას მოგცემდით. ეცადოთ რომ არ იკითხოთ რუსული სააგენტოების მიერ ნაწერი ტექსტები. იმიტომ რომ თურქეთს არასოდეს არ განუცხადებია, არასოდეს საუბრობ რა თურქეთი ახლა ათათურქის შემდგომ პერიოდს ახეთ. ოფიციალურად არ განუცხადებია. არც ოფიციალურად არ ოფიციალურად რომ აფხაზეთს და აჭარასთან დაკავშირებით მას აქვს ტერიტორიული პრობლემები და უნდა წახება უკვე. ეგეთ რამე არ მოკიდა. ერთადერთ რაც 2008 წელს ომის დროს უთხრა რომ აჭარის თავჯდომარე გადაიქცა რუსული ჩინავი ვესწრიო ეს იყო რაც იყო და ბატონ გიორგი კიდევ ერთი ხარსის ხელშეკრულებაში წერია ავტონომიას დააუქმებს გამიჩნდება პრეტენზია ერთადერთ არის ავტონომიების შენარჩუნება და ეგეც აი მაშინ ახლა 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 ფუსო რელიგიის გავრცელებამ შეუწუხება რა აჭარა შეგვიძლია ეგეც ინფორმაციას დავუშვათ აი მე ზოგი ამ რუსეთთან აღარ შეგიწვა აი რელიგია ანუ აჭარაში აჭარაში ყველა ყველა აჭარაში ყველა იყო რაღაც მომენტი როცა აჭარაში ყველა იყო მუსლიმანი ხო ამათ მუსლიმანი შეიძლება იმდენად ძიბი იყო რომ ზოგიერთი ფიქრობდა რომ ჩვენ ვართ თურქები და არაქართველები და ამაში ალბათ დამეთანხმდა რა ვიცი მე ვიცი რომ ესე იყო მომენტი მე მერე დაასწორა მე გეტყვი ხო და თურქეთიდან იყო სურვილი რა ამაშიც ვერ გადამარხუნეს რომ ეს ხარი რაღაცნაირად თავისკენ მიიზიდოს ამ შემთხვევაში რა უნდა გააკეთოს სახელმწიფო, ხო? ამ შემთხვევაში სახელმწიფო მხრიდან იქნება თავისი გაცვლის მოქმედება ის, რომ გააძლიერებს აჭარაში ქრისტიანობას. მას შემდეგ რაც დაუშვა დააფინანსებს ჩვენს ეკლესიას, დააფინანსა კიდეც და ანუ რუსეთის საზღვართან მუსულმანობა რო გავავრცელოთ კიდეთ. უგაცო, ეხლა ესე რომ უნდა თელი რუსეთის საზღვართან რო მუსულმანობა გავავრცელებინა, ახლა რა მაგარი იქნება? მე ვამბობ სახელმწიფო რაღაც უნდა დათმოს. არა, ჯერ ჩვენი სახელები ხარ სახელი გამახსოვრე. გიორგი, ჩემოკალე. გიორგი, ჩემოკალე. იმიტომ რომ განცდები, არა, უკაცო. ეს ის ის ეს ერთადერთი რამე რომ პირველი დავიწყოთ იმით რომ ჩვენ უნდა შევთანხმდეთ რომ სახელმწიფო რომელიც საქართველოში გვაქვს არის მულტიკულტურული. ჩვენ არ ვცნობთ, ჩვენ ქართველებს არ შეგვიძლია სახელმწიფო ეს არავინ შეთანხმებულები.
95 წელს როცა კონსტიტუცია მივიღეთ, იქ არ ჩაგვიწერია რომ ქართველები ვქმნით ამ სახელმწიფოს, არა. ჩავწერეთ საქართველოს მოქალაქეები. ეს ნიშნავს იმას, რომ ეს სახელმწიფო თანაბარი, ანუ სახელმწიფო როგორც საქართველო, თანაბარ ძვირფას უნდა იყოს აქ ცხოვრები სომეხისთვის, აქ ცხოვრები აზერბაიჯანელისთვის, აქ ცხოვრები ქრისტიანისთვის და აქ ცხოვრები არაქრისტიანისთვის. ანუ იდეა ამ სახელმწიფოში არის ეს. ჩვენ თუ კი ვიტყვით რომ ეს არის ქართველების სახელმწიფო მხოლოდ და ესეთი ქონდა გამოცდილება ჩვენ როცა ვთქვით, როცა ვთქვით რომ ეს არის მხოლოდ მართლმადიდებლების სახელმწიფო, მივიღეთ ორი კონფლიქტი ავტომატურ რეჟიმში, ეს იყო ერთი კონფლიქტი აფხაზეთი და მეორე იყო სამაჩაბლო. ეს მე კარგად გამოიყენა ჩვენ ამ ტერმინს, იმიტომ რომ ტერს ვერ გაეჯიბრები იმაში და ჩვენ ტერმინად ხო პირველ რიგში რუსეთი ეს ტერი, ხო? ვერ გაეჯიბრები იმაში რომ შერო ფაშისტობა დაიწყო და მოქმედი ფაშისტობა იცის. ფაშისტობაში ვერ მოუკეთ. ამიტომ მეორე ფრენს უგებს, ეს დემოკრატიული განვითარება, იმიტომ მან არ იცი შენ დემოკრატიას ისი დაუპირისპირდეს თუ არა ფაშიზმით. და დემოკრატიული განვითარება, აი მაგათ ჩვენი აზერბაიჯანელი მოქალაქეები, ჩვენი სომეხი მოქალაქეები. ეს ადამიანები ვიცახოთ რომ სომეხი და რაღაც იქნება მივედენებით, არა, პირიქით, აქეთ უნდა წავიყვანოთ ჩვენსკენ. ის ჩვენ ტრადკა უნდა განვიხილოთ, ჩვენი სიმდიდრე ეს არის. არა, ნახე, როცა მაგალითი მოკლავს და მეუბნები გიორგი, მე ამას არ აღვიქვი ხოლმე, შენ ესე ფიქრობ რასაც ლაპარაკობ. ამას არ მოკლავს. შენ მოკლავს არგუმენტები, შენ საწინააღმდეგოდ. მესმის ეს დისკუსიაა და არის საკითხები, რომელზე დისკუსიის დროს შეიძლება ინფორმაციას ეს ვთქვათ, ატარებდი უბრალოდ და მოქონდეთ შემამდე რომ დისკუსია წარიმართოს. ეს გასაგებია. როცა ჩვენ ლაპარაკობთ, აი ილია ჭავჭავაძე ძალიან კარგი წერილი აჭარელ მუსლიმებთან დაკავშირებით, ხო, სამუსლიმანო საქართველოს ესე იყო, ხო, თავი მის შემოერთებასთან დაკავშირებით, ხო, უფრო მეტი იყო ტერიტორიაში დღეს არის აჭარა, მაგრამ ხო, კიდე სხვა ნაწილებიც ისა ათათურქის დროს არის ხო, კაცო, თურქები რომ შემოვიდნენ ბათუმში და ყაზნიაშვილი რო არა, ათათურქის დროს ხო, ყაზნიაშვილი იყო 21 წლამდე და ის იყო ათათურქი 1923-ში მოკლა, 23-ში მოკლა. არა, არა, ძალიან დიდი განსხვავებაა, კაცო, და რატო განსხვავება გეტყვი. მაცან. ეხლა რა არის თავად? ილია ჭავჭავაძე გეუბნებოდა რომ ჩვენ სამუსლიმო საქართველოს დავიბრუნოთ, ჩვენი ფუნქციაა ვაიუბლები ამ სიტყვას ხმარობს, ვაისასული ევროპიებს ხმარობს. ის კი არ უნდა იყოს რომ ჩავიდეთ უკვე ისინი ქრისტიანებად ვაქციოთ და ჩვენაირები დავხადოთ. ჩვენი მთავარი ღირებულება, ეროვნული ღირებულება იმაშია რომ ჩვენ შეგვიძლია განსხვავებულებმა ერთად ვიცხოვროთ. ეს არის ყველაზე მთავარი. ჩვენ თუ კი ვთანხმდებით რომ მე გიორგი მშვენიერაძე და თქვენ გიორგი გვარი მითხარი? თავის კლასს გიორგი, მე და შე რომ განსხვავებული მსოფლიო მოგვა ქეხა ხო რაღაცა კითხებში. ჩვენ ხომ ვთანხმდებით რომ მაინც ერთ სახელმწიფოს ვაშენებთ. ამერწმუნე, ჩემი და შენი მსოფლიოობა ამ მომენტში რაღაც აკეთებთან მიმართებაში. იმაზე ვერად განსხვავებული შეგვა იყოს უკვე ქრისტიანობა და ისლამი. მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენ ხო ვიცით რომ აქედა რომ გავალთ ეხლა ხოლმე დავწვით ერთმანეთს გვერდში დავდგებით, იარაღს დავიჭერთ, ხა შამხოტანას დავიცავთ, ან იარაღის გარეშე დავიცავთ ამ ქვეყანას. არ ვიცი როგორც იქნება, ხო? ამიტომ სინამდვილეში ეს რომ ჩვენ ადამიანებს ვახარისხებთ, ყოფთ, ვაუცხოვებთ, სინამდვილეში ამ სახელმწიფოს კიდევ ვაზიერებთ, შლით. ანუ ეს ყველაზე მთავარი შეცდომა, რაც აი ეხლა ზოგადად კრიტიკად გამომდის, მაგრამ ფაქტია. დაიწყო დამკვიდრება საქართველოს ყოველ 20 წელიას შეხედულებამ, რომ ქართველობა და მართლმადიდებლობა არის იდენტური ცნებები. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი შეცდომა. ანუ ჩვენ ამი ჩვენს თანამოქალაქეებს, რომლებიც არ არიან ესე ვთქვათ ქრისტიანები, მეუბნებით ან ქრისტიანი ხდები და იქნები ქართველი ან იქნები არასრულფასოვანი ქართველი. ამით ჩვენ ვიყავთ ჩვენი საზოგადოებისგან. მეორე, ალბათ ახალქალაქის პრობლემა, ხო, შეიძლება ამომერხო ახალქალაქი პრობლემა, ახალქალაქი პრობლემა თავარი საერთო იზოლაციისკენ ვის ეს იგი ცნობ თუ იზოლაციაში ვყავთ ეს რა. ჩვენ თვითონ არ ვართ დაინტერესებული პროაქტიულად რომ იქ აი რა როდი ჩახვედი ბოლოს ახალქალაქი, რომელი ხართ ახალქალაქში დაყოფილი? და რა რო ჩახვედი როდი იყავთ ბო? ანუ რა ხო ჩადიხართ კახეთში ხშირად უფრო? ჩვენ რატო არ შევდივართ ახალქალაქში? არ მე ვიყავით ახალქალაქში. არ კახეთში არ ჩავდივარ. აი მაგაში იდეა ისაა რომ ჩვენ მორიგი ჩვენ უნდა იზოლაციას უხედებთ ახლა ამიტომ სიამოვნებით ჩვენ უნდა ვქნათ რა რომ ის სომეხი ეთნიკის წარმომადგენელი როგორ ჩვენ წავსო ეს სახელმწიფო ერთად შევქმნით ქართველებმა კი არ შევქმნით ერთად შევქმნით მისთვის გაცდა უნდა იყოს რომ მისი სამშობლო დღეს არის ეს საქართველო და სომხეთი არის წარმომავლობის ქვეყანა ეთნოს ეთნიკურად არის წარმოშობილი სომხეთი თქო რომ მისი სახელმწიფო არის ეს გაცდა უნდა იყოს და აი მაგათ ეს პატარ-პატარ რაღაცებში ჩანს მე ეცუდი ჩვენ დამოკიდებულებები და ეს აფუჩებს აქეს მაგათა 2008 წლის ომი და მურადოვი არის თორთები ეს ჯარის კაცი ყველა თუმცა იომა 2008 წლის ომში საქართველოს არმიას ჩაუვლებდა ქართო გარდაიცვა ვიხარ აი ყველა დაგზავნეს საგერად მოხაზგულებს საქართველოს და ადრე ჯვარი გუნზე ხა აი თორთები რა ხო ძალიან მარტივია თუ კი მულტიკულტურული ხარ ისე კონდეს რომ მუსლიმურად დაგზავნე ის იქვე გამოტოვე ერთი ადგილი ჯვის გარეშე და იყოს ისე როგორც არ არის ქრისტიანი. ანუ ხო, მუსლიმი. ანუ იდეა ზატო ვიძახი ეს ისეთ რაღაცებს რომ წელს ჩვენ უნდა შევქმნათ ეს მულტიკულტურა რა. ხა ეკლესიის დაფინანსების ნაწილი არის ამის ერთ-ერთი კომპონენტია სწორედ. მათ აქვს ეს დიდი რელიგიები რომლებიც არის საქართველოს ამ განს და ამდენი ხანი ხა. ყველა სხვა ფინანსებს საქართველოს. არა, არა, არავის არაფინანსებს. ხიდან რა არის? არის ეს აბსოლუტურად. ეხლა მიცა კომპენსაცია
ოთხ ეკლესიას მოწახარავს. თუ ასე თანამშრომლობს. ხო, უნდა მიცეს აპრილამდე აქ ყვა და აპრილის ბოლომდე. ხა მე წლების განმავლობაში მომიწია მუშაობა სახელმწიფოს ოფისში და იქ არის სახელმწიფოს აპარატთან არსებული ტოლერანტობის ცენტრი, სადაც არის შექმნილი რელიგიის უმცირესობათა საბჭო მაგალითად ესეთი და ძალიან ბედნიერი ვიყავი რომ შარშან მაგალითად ის ორგანიზაცია რომელიც ჩემი დაფუძნებულია და გიორგი ტუკუშის სწორედ ამ რელიგიის რელიგიის უმცირესობათა საბჭო დაგვასახელა წლის ყველაზე ერთგვარად ტოლერანტობის ხომაგად ესე ვთქვა და მათი ჯდოც მივიღეთ. ანუ იდეაში არის ყველა ამ ადამიანთან მაქვს უშუალო ურთიერთობა, ეპისკოპოსები იქნება თუ სხვა სასულიერო პირები, სხვადასხვა კონფესიებს რომელიც საქართველოში არიან. მათაი აღარ წარმოგვიდგენიათ როგორც უდგანცთაში არიან რა. ეს არის მათთვის ახლა ჩვენ კიდე აქედან შევა სხვანაირად აღვიქვამ. ეს არის ძალიან მტკივნეული. ეს არის დაყოფა საზოგადოების. როცა სახელმწიფო ყველანაირად ხელს უწყობს ერთ რელიგიას განვითარებაში და დანაშენებს ჩაგრავს ამის ფონზე რა. რა არის რომ მეტყვით ესეთები? მე გეტყვი რა არის საგადასახადო რეჟიმი. მართლმადებელი ეკლესია მაგალითად, როცა სანთელს აწარმოებს, მართლმადებელი ეკლესიისთვის როცა მე შეყესე მაგ და სანთელს ვაწარმოებ, გოგებს გადასახადს არ მიხდი. კათოლიკეთს რო ვაწარმოებ, მიხდი. ეკლესიას რო უკვეთავს ასაშენებლად მართლმადებელი ეკლესია დღეს არის 18%. მე რო ვაშენო კათოლიკე ეკლესია უნდა გადავიხდო. უკვეთოთ ბათუმში რო აშენდა მეჩეთი. აშენდა რო უკვე არ წვიც. ხო, ნუ რო შენდა, ვიაშენდა. ბათუმში შენდება. იცით რა, ეგ არის ძალიან ზოპირი რა შეიძლება ხო? ერძო პირას ქვია. ერძო პირი ან ბიზნესი. ან ეს ბიზნესი. ან ერძო პირში ვიზგულიზო, სახელმწიფოა შენ. არა, სახელმწიფოს ვერც იმას დავდეთ, ბრალს რო ეკლესიებს აშენებს, ეგეც არ არის ხა. ბოთ, მე არ მახსოვს, შეიძლება რაღაც პატარა შენატანი ქონდა, რომელიმე თავის დროზე, მაგრამ ეხლა რო ეკლესიის შენობებში პირდაპირ ფულს რიცხავდეს, ძალიან იშვიათად. მაგათად გამიგია მაგათად გადასახურად, რომელიმე იმაში რა ქვია, მუნიციპალიტეტში გადაუხდია თვითონ. ეგეც არასწორია, მაგრამ ესე, მაგრამ შენობებში რო ესე არ არის, ესეთი პრაქტიკაც არ არის, ფაქტობრივად არ არის. შეუძლია რა, პოზიტივზე როცა ლაპარაკობთ მაგალითად, ხო, ესე თქვა, სახელმწიფოს ხარდაჭერაში კანონში გვიწერია რომ აკრძალულია ზოგადად საგამათებლო დაწესებულებებში სკოლებში მოსწავლარი ნებისმიერი რელიგიური დანიშნულების ნიფთების გამოფენა რელიგიური ნიშნით. ანუ თუ კი სასწაულებლად გამოფენა უხსნა ეს ქრისტიანი ჯვარი ეს მუსლიმის ნახევარმთვარე გასაგებია. სასწაულებლად ან შესაძლებელია. თანაგება პროცენტის მე არის აკრძალული. აი მე ახლა შემდეგ ჩემ ტელეფონში გაგიხსნა და განახოთ კიდე აგერ რომ რამდენ იმაში რა ქვია რამდენიმე სკოლაში გადაღებული რომ მიწეს ხოლმე ჩასვლა რა შეხვედრებზე ა ხო ყველა სკოლაში არის ქრისტიანული სამდღის ასანთები ეს ვაგზალურია კანონში და 13 მილიონი არ ზოგად განახლებს ნახე საერთოდ თვალს უჭამს ამაზე და აკეთებს მაგრამ იგივე რომ გააკეთო სხვა ვიღაცა მუსლიმმა თავის სკოლაში ერთი ამბავია თუ იმ სკოლაში მუსლიმებს რაოდენობა 100% მეტია სინამდვილეში სკოლაში საერთოდ არ უნდა იყოს მაგაზე ლაპარაკი. სკოლაში ფიზიკის მასალები მომდა მალოცებს და გაცო. იცი რა, საწალი აინშტაინი და ეს ინციოსების ასოციალიზაცია არის ნაღმი რუსეთის და ეს არის ძალიან პრობლემა და ეს არ არის მარტო თვითშეგირება, რომ ქართოს არის სამზრი და ეგ არის ძალიან დიდი და ძალიან ყველა პროგრესულობა. ჩვენც არ ვესმის ფაქტია. აა ეგ რა თქმა უნდა. პრეზიდენტს არის თუნდაც ჩვენც ახალად გამსახურდია 91 წელს რომ გამოვარდა და თქვა რომ ისაუ რა ქვია. აფხაზები, ეს აფხაზები არ არიან, ეს აფხაზებიო აქ უცხოელები რა აფხაზები არიან და ავიდნენ ტაში. აი ეგ პოლიტიკური სისტემა იყო ძალიან დიდი გამომელი. კი ბატონო, კეთილი. მაგის პრობლემა რა იყო ჩვენს ნამდვილში ეროვნულ გამათავისუფლებელ მოძრაობა რო ქონდა. კი სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობა მოიპოვეთ, მაგრამ ერის დამოუკიდებლობის ბრძოლა. ეგ იყო ჩვენი პრობლემა. ჩვენ საქართველოს სახელმწიფოს დამოუკიდებლობის შეიძლება სხვადასხვა არის ზოგადად აფხაზეთის ოლქის უკრაინის ნებისმიერი სახელმწიფო რომელიც ეროვნული გამათავისუფლებელი მოძრაობა იყო იმდა სახელმწიფო დამოუკიდებლობისთვის ჩვენ ეროვნული დამოუკიდებლობისთვის იბრძოდით ეროვნულში იყო განგებული ქართველები უნდა გამოსულიყავით და როგორც ეს მოიპოვეთ დავიწყეთ მერე ჩვენი უცხოელების ძინავები ბრძოლა ის დაგვემართა რასაც საბჭოთა კავშირი ჩვენთან მიმართებაში აკეთებდა და ამიტომ იყო სამაზში ჩვენ კი რუსეთის გარე 80% ამ ყველაფერში და როგორც ნაღმი და მერე ძილაცხეთ დაჭერება ასახეთებდა მაგრამ ჩვენ ჩვენი შეთქმულ უნდა აღიაროთ მართლა ეხლა როცა ლაპარაკი რუსეთის დაკნინე ცეკავს ძალიან ბევრი. აა, ოცა ლაპარაკობ კაცო აფხაზეთში რა მომიდა უცხოეს მომყავს მაგალითად, ხო? აფხაზეთში მე და აფხაზი ჩვენი ძმები და აგერ თელავე და გურჯანელი ერთმან ძვეტანენ მაგის გამო ერთ თელაველი მეორე გურჯანელი, ხო? ნამდვილად ესეთ რაღაცა ირაციონალური სტერეოტიპები გვაქვს შექმნილი და ამ ტიპისკიდებით ერთმანეთს. ეხლა ა? სტერეოტიპი როგორ შეიძლება რაციონალური? ხო, სტერეოტიპი ხო ზოგადად არის რაციონალური კეთახვე. აა უბრალოდ ერთი საკითხი კიდე რომელიც ამ რელიგიურ ორგანიზაციებს ეხება ეს არის მე-6 მუხლი ახლა კონსტიტუციის იმიტომ წავიდეთ ახლა ნება სამართლისკენ ხო
მეექვსე მუხლი გვაქვს ძალიან საინტერესო ახლა პროექტში როგორ შეგვიძლია ხო კოდექსი რომ გავხსნათ თან და შევხედოთ. მოგეთ. ერთ-ერთი საინტერესო საკითხი, ეს არის კონსტიტუცია როგორ მიჯნავს ერთმანეთისგან სახელმწიფოს და ეკლესიას. მე მოკლე ისტორიას მოგიყვებით. მოკლე 95 წელს როცა კონსტიტუცია მივიღეთ, მეცხრე მუხლი იყო ერთპუნქტიანი მუხლი, საქართველოს კონსტიტუციის მეცხრე მუხლი, სადაც ეწერა, რომ სახელმწიფო აღიარებს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის განსაკუთრებულ საქართველოს ისტორიულ წარსულში და აცხადებს წმინდა დამსახურების სრულ თავისუფლებას. მხოლოდ ეს ეწერა. მოგვიანებით შეიცვალა, როგორც იცით, და დაკონკრეტდა როგორც მართლმადიდებელი ეკლესიის სახელი, ჩამოთ ავტოკეფალური სამოციქულო მართლმადიდებელი ავტოკეფალურობა და სამოციქულოობა. ამავდროულად ჩაიწერა, რომ ფონდება სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის კონსტიტუციური შეთანხმება, რომელიც როგორც იცით 2002 წელს გაფორმდა. მაგრამ ახლა უფრო საინტერესოა, სწორედ ამ კონსტიტუციური შეთანხმების ბუნებაზე ვიმსჯელოთ, სამართლებრივი ბუნებაზე და მის იერარქიაზე საკანონმდებლო სივრცეში. თქვენ ახლა ხედავთ მეექვსე მუხლს საქართველოს კონსტიტუციის, რომელიც ფუძემდებლური ნორმა არის ნორმათა იერარქიის განსასაზღვრად, ხო? შემდგომ კი ეს გადადის ნორმატიული აქტების შესახებ კანონშიც და იქაც ვიწერია მის გავსილა, მაგრამ კონსტიტუცია გვაძლევს იერარქიას. წაიკითხეთ ახლა მოდი ეს მეექვსე მუხლი, რასაც ხედავთ. ცოტა საუბარია. ზუმი რა. აი აქედან ცოტა იქნებ გავადიდოთ. მე აღარ გამოჩნდება სიგანე. ხო, ხო, სიგანე შეგვიძლია. იყოს ის. აბარავ. იყოს. აი, აი. საქართველოს კანონებში. აი, აქედან გვაინტერესებს. რაც გამოქვეყნებულია. საქართველოს საერთაშორისო ხელშეკრულებას და შეთანხმებას თუ იგი არ ეწინააღმდეგება საქართველოს კონსტიტუციას მძიმე, საქართველოს კონსტიტუციურ შეთანხმებას აქვს უპირატესი ძალა შიდა სახელმწიფოებრივი ნორმატიული აქტების მიმართ. ეხლა მე გისვამთ კითხვას. რომელი უფრო მაღალი იერარქიისა ამის მიხედვით? საერთაშორისო ხელშეკრულება თუ კონსტიტუციური შეთანხმება? კონსტიტუციური შეთანხმება. არა, საერთაშორისო არის უფრო მაღალი, მაგრამ თუ ეწინააღმდეგება ამ შემთხვევაში ამას ვაძლევთ პრიორიტეტს. ნამდვილობას შემთხვევაში არ გენი იერარქიულობას. რატო? ვერ ვატკენ. ეს ვერ წინააღმდეგებას, ვერ თუ კონსტიტუციურ მაღალია. კონსტიტუციური შეთანხმება უფრო მაღალია. ესე იგი, ხოლო? ან თუ არის ეგ ნამდვილობა? თუ თანაბრები არის. ეგ იგი საქართველოს კონსტიტუციას ან კონსტიტუციურ შეთანხმებს, ანუ ეგრე. აი, მეტი ხან დავშავო ჩვენ გრამატიკულად. დავშავო გრამატიკულად ეს წინადადება. ხო, ხო, შემიძლია. საერთაშორისო ხელშეკრულებას და შეთანხმებას ეს ამშავოთ ახლა თუ ამოდიოთ ეს წინადადება, რა? კონსტიტუციურ შეთანხმებას აქვს უპირატესი სიმდიდრე ნორმატიული აქტების მიმართ. თანაბარი არ გამოდია? არა. ბატონო. კი, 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 თანაბარი გამოდის. ან როგორ? საერთაშორისო ხელშეკრულებას და შეთანხმებას ძიმე კონსტიტუციურ შეთანხმებას აქვს უპირატესი სიმდიდრე და შიდა სახელმწიფო ნორმატიული აქტები. ან დაჩავს რა ძიმის მაგიოთ ამშნო. ან თუ იგი არ ეწინააღმდეგება საქართველოს კონსტიტუციას, ეგრო ამბობთ. ეს მოდი მე ორნაირად შევხედოთ. ანუ ის ორნაირად გიქცევა მხოლოდ საერთაშორისო ხელშეკრულებას. ორნაირად გიქცევა. ამიტომ როცა აა ისე რომ ხო, აი ჩემ მეერ გვექნება ნორმათა განკრეტადობა, ესეთი სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპი და ნორმათა განკრეტადობა და ეს ვერ შეამჩნია ეს ხო შეამჩნია ჩვენ. ხო, მაგრამ ანუ ჩერისთვის სპეციალურად განკეთეს. არა, არ ვიცი. უბრალოდ იდეა ისაა, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი დოკუმენტიც კი როგორც კონსტიტუცია, ხო და თვითონ ბევრი უნდა ეფიქრათ, ხო? იქაც კი ესეთ რაღაცები გაიპარება ხოლმე. ამიტომ ყოველთვის როცა იურისტები დაიწერთ რამე კანონის წერას, ნორმის წერას, თუნდაც არა იურისტები, ხო იცადეთ მოკლე-მოკლე წინადადებებით გადმოცეთ არსი
და ისე ჩამოვარდი. ماشي ეს სწორად და არ ეგეთებ მე დამწერია მაგალითად ისეთი რომ ვერავის ვერ გაიგო. ფულს არის რა? ა? ბევრია ეგეთი. საშაკულებაში მაგალ არა მორიგების სამგავსავარი წავლეთ. კი, პროცესი არა ჯერ ხო ალბათ არა. მორიგება არის თუ ინსტიტუტის სამგავსავო პროცესში და ერთ დიდი მორიგებს აქვს ვაკეთებდი იყო 280000 დიდი რა საშუალო ესე ვთქვა თანხა და ანუ 280000 ჩებოდა ერთ ხარეს მოკლედ პირი გარდაიცვალა რომელსაც დარჩა დიდი ქონება ესე ვთქვა თუმცა არა მარტო საქართველოსში და ამ დაიწყო და ძალიან ჩახარტილიან ბავი იყო იმიტომ რომ აღმოჩნდა რომ ორივე ცოლი ორივე კანონიერად ყავდა პირველთან ეგონა რომ გაშორებული იყო ის სასამართლოს გაუქმებია განხორციელება აქეთ მეორესთან განხორციელება და მოკლედ ამ ცოლებს შორის დაიწყო დავა და მეუღლებს შორის და აროგეთ ძალიან კარგი ადამიანი იყო თვითონ გაცხოლებული ესე ვთქვა და ეს მეუღლებიც ახლა ერთი ძალიან პირველი ის იყო ძალიან ყველაფერს ცდილობდა რომ არ გამოეჩინა მანამდე სანამ ეს კაცი გარდაიცვლებოდა და მეორე ვინც იყო მას სურდა რომ ესე ვთქვა გასაუწილად მას რაც ეკუთვნოდა ის მიიღო რა და მან ერთი ესეთი რაღაც ჩავწერე დებულება მორიგების აქტში რომ სარჩელი იმანა შეიტანა ჩვენ შევიტანეთ ან ორივე საბოლოო შედარება სარჩელი ის ვარს ამ ის გაიხმობს სარჩელს ან ჩვენ გავიხმობთ სარჩელს და ის ვარს ამბობს სასარჩელო მოთხოვნაზე ამის ადასტურებს ხო და იგივეა რა მე გამოვიხმე სარჩელი მაგრამ რა თქვა სასარჩელო მოთხოვნაზე სინამდვილეში მე რო სარჩელი გამოვიხმე სასამართლოდან მე ამით შეგვანდებული და უკვე შევასრულე და მან ვარ თქვა სასარჩელო მოთხოვნაზე მას იმავეზე ჩივილის უფლება აღარ არ და მე უკვე შეიძლება შემიძლია შევიტანო სარჩელი ლარიცი ერთი დაიგია და აწერა რაღაც ადამიანი და შეტანა მაგრამ იდეაში ეს დაწეს ისე ბუნდონა ჩამოწერა ამას ვერ ხვდება ვერავინ რა მგონი ახლა შეგვიძლია შევისწორო ცოტა ჩამასაც მეგონი მოვაწერ რა თქმა უნდა ის და